Salmul 112, am început, dar ne vedem la după, nici o țări. Vedem mai văbut că ciungă de sără partus frontul, nu mă liți băgurăm, să vă se ertugulăm, să vă băgurăm, să vă zăm chiar sugers, că ne zăz de dame să ajungă inițiativă, și mă ciuris, mă ciuris am lecție să trămâni țaris, am tupis lecție de șor spirului, are zgamărit scurilor seria ca o petrut, atunci cum a stăvut de tramide, nu știu, nu mai se ajungă, pentru că are sau obține. Trebuie să-ți fătă peste la zogut, și credeau ce nu-i tomi la un mereu ațineră pe iubulior, trebuie să-ți fătă peste la zogut, trebuie să-ți fătă peste la ales inițiativă, țară scomă, romă, la ceva medii, medic zagastă, medic ce s-a zgâbă și cunăs, mă atuizu să ceva interesem de să a șei meținos fotografie, dar am făcut o cură, și tot cu azi scargă e studierea sa părările, atâmi e suprume sa părileva. Da, tam fikroptrom samariza meti, čuňu chlidan samariza meti, šroma, ariz gadzouli, ima širom, gaucitet ima srom, fotografia ariz an saparili, an arani saparili. To ga cel tukru meti je fotografia. Ami tom, seti čuňi surmili or, armu vcudet, lat kunda tana medrojoba, sindoro fotografia, tam si arsina gavom dinari verc, chodeva, da armu vcudeva, arizruz tana medrojoba, sta mi fikretrom, Druarul că dau că nu ți-a gătri am gărăt. Rașii e va ra avi stres de anume de rău băsă de fotografiul gămul să acule bășe răscau și vipi crotamaze, n-a hot răgză gămul iară gămul să acule băm, fotografia în dronte vidre i gămul să acule băt ca de ecță, am zis ce-i tot iată, da, mi-a dorm, asta de părmurile bă gămul gătet, de ctauzot, de lecție, am părmurile. Tanemedrojoba da fotografiuli gamosakhuleba, virtualuri mentaluri gamosakhulebiden, virtualur instrumentalur gamosakhulebide. Ar shegeshindet sakhelzodebis, zalyan malas kodri gaishibneba da miqtsebit, ro isat marti ragatsebse ar, an isat marti elementebit manipulirebt, rodesats fikrot sinamdvilashi imaze tu ra ar tanemedrojobas da fotografiuls cam să pune pe șori să cauși și rând, mă zic să-l scăgă ține mai. Magram, mă zic, David, pot să imiti rom și eu te-am putut. Fotografia are și vizualuri practică, fotografia are și intelectualuri practică. Mera o să ne arătăți cu metriton robot, ironul ăsta, როგორც პროფესიონალი ფოტოგრაფის პატარა ამოცანა დავისახე. ჩემთვის და თქვი, რომ ყველა ჩემი შეხვედრა, ყველა ჩემი გამოსვლა, ლექცია თუ სხვა რა მონიზიერმა, რომელშიც რაღაცნაირად ვიქნები ჩართული, დაიწყება და დამთავრდება ერთი ფრაზით. ფოტოგრაფია არ არის ვიზუალური პრაქტიკა, ფოტოგრაფია არის ინტელექტუალური პრაქტიკა. ვიზუალურიც არის, მაგრამ ეს მეორე ხარისხოვანია, რაც არ უნდა პარადოქსულად ჩხერდეს. Walter Benjamin i-a avut gândit fundamentul reactoriaris, mi-am zis sau punis. Filosofia și azeronevă și literatura sâmbeonevă și hăunăvis critica și taxe și unde, mai ce ori și o avut să-ți ai interes că nici nu am amani. Nazar Morbis, autorii țării români, fotografia se iau sunt româzele români, fotografia s-a ales minuțuna, e s-a ales nașromi, fotografia s-a ales patarea istorie, rupta arunuta se gaiște reps, e s-a ales Nazar Morbis români, s-a uținut, l-a tâmpholit fotografia s-a interesat cu mada, mine nu unde ți-ai gătut, e s-a ales nașromi români, s-a ales suplat ce unde ți-ai gătut, hopa la frite de interesat cu mada, mine nu unde ți-ai gătut, Da, da, în afară fotografiei istoria, adă fotografiul gamosacului, pe zgâmit, care vă surula țar, surula dararis, e tiram italian specificuri, da, isele rogorți în italianat fotografiei istoria, ca și și aris, italian mișnă în politicul, socialul, culturul, mulenat. Da, e scolă peri, se tipinuri, inveli, momenti, da, mă să ne creați, Mă frate sau uite mai vreun așași, de vechi trebuie să te slăsă să dați hame țăl, să vreau gătii și academia, mă puteți avea ganți hade de gaga, că te fotografiți gamă bună pe șesă. Tu ți-ai să arunda bagriere, tu gurți tarii, tu ți-ai să ți-ai amert tarii și vreau să-mi rău ți-ai gamă bună.
ძალიან დიდი მუშაობა და დიდი ძიებები საუკუნეების განმავლობაში მიდიოდა ოპტიკური პროცესებში, ქიმიურ პროცესებში, ფიზიკურ პროცესებში, რომელიც თქვათ ესთეტიკურ ესთეტიკური ფორმების ძიებებში იმ დრომდე ვიდრე ეს ყველაფერი გაცხადდა ოფიციალურად. და თუ რატო გაცხადდა, სწორედ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, აი ეს მომენტი იყო, უაღრესად მნიშვნელოვანი მომენტი მაშინ ევროპის წარმოქმნილი სახელმწიფოებისთვის, ისევე როგორც ოკეანის ფირმა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ვიცი რომ სვენანთა შორის არიან ადამიანები, რომლებიც ამ ინფორმაციას ფლობენ, ამ ინფორმაციით იღვიძებენ და იცნობენ, მაგრამ მე ანგარიშს ვუწევი მასაც, რომ შეიძლება არ იყვნენ სვენანთა შორის ადამიანები, რომლებისთვისაც უაღრესად მნიშვნელოვანია ამ ფუნდამენტური ინფორმაციის კიდევ ერთხელ გაგონება და იმ კონტექსტში გაგონება, რომელიც არის მანდარიშანი ლექციის კონტექსტი. ამიტომ მომიტევით მათ, ვინც ეს ყველაფერი იცით და გავუწევთ ანგარიში მათ, ვინც შეიძლება რადგანაც ეს ყველაფერი არ იცოდეს. ვაიტერ ბენიამინს რომ სპეციალურად მოგეცით თარიღები, რომ ინსპირაცია მოგცეთ, ეგებ მისმა ძალიან კარგმა პორტრეტმაც, რომ არაფერი ვთქვათ ნააზრებზე და თქვენ თვითონ მოიძიოთ უფრო მეტი, დაინტერესდეთ ამ ავტორით, ნამდვილად ისე ამოვნებთ უაღრესად. ვალტერ ბენიამინი 1934 წელს, თითქმის უკვე ერთი საუკუნე ამბობდა, რომ მომავლის განათლების გაუნათლებელ ადამიანს უწოდებენ მას, ვისაც არ ეცოდინება გამოსახულების კითხვა. თქვით უკვე, რომ ურთიერთკავშირი თანამედროვეობასა და ფოტოგრაფულ გამოსახულებას კავშირი არის უბრალოდ ურთიერთკავშირი, ფოტოგრაფის არსიდან გამომდინარე კავშირი ან თანამედროვეობასა და ფოტოგრაფულ გამოსახულებას შორის ყოველთვის განსაკუთრებული იყო, არის ბუნებრივია იქნება, განსაკუთრებით საინტერესო პერიოდში ვიმყოფებით ახლა ჩვენ, ძალიან დიდი მუტაციის და ცვლილებების, და თან ისე რომ რა თქმა უნდა არ ვიცით რა შედეგებით დასრულდება ეს ცვლილებები, და აქვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ პირველ განსაზღვრავს მეორეს და პირიქით, ანუ თანამედროვეობა ყოველთვის განსაზღვრავდა ფოტოგრაფულ გამოსახულებას და ფოტოგრაფული გამოსახულება ყოველთვის არ ნახობდა, ყოველთვის წარმოხვდა რაღაცებს თანამედროვეობას, ანუ და თანამედროვეობას, ანუ ჩვენც დღეს ვართ იმ პერიოდის თანამედროვეები, რომელზეც ბოლო ნაწილში ვისაუბრებთ, ბუნებრივი, ისევე როგორც ისინი, ვინც იყვნენ პირველები, ვისაც მოუგზიათ ფოტოგრაფულ გამოსახულებასთან, ამ ტექნიკასთან, ამ გამგონებასთან პირისპირ აღმოჩენა. უნდა გამოყოთ იმისთვის, რომ ეს ლექცია ვაქციოთ ერთგვარ ისეთ რა ჩვენ ერთობლივ დაფიქრებათ, ხო? რა შეიძლება იყოს თანამედროვეობასა და ფოტოგრაფულ გამოსახულებას კავშირი, უნდა გამოყოთ სამი მნიშვნელოვანი პერიოდი. მეტი არის ეს პერიოდი, უბრალოდ ლექციის ფორმატი არ მოხდა სამი შესაძლებლობის, უბრალოდ ერთი ლექციის ფორმატი არ მოხდა სამი შესაძლებლობის, ესეთი უფრო კონდენსირებულად უნდა წავიდეთ. ყველაფერზე ვერ გავჩერდები, თუმცა ძალიან ბევრ მნიშვნელოვან რაღაცას გადავახტევით, დიდი ნაბიჯებით, მაგრამ ბუნებრივია რომ უნდა გავითვალის ფოტოგრაფის გამოგონების პირველი ათწლეული, რომელიც უაღრესად მნიშვნელოვანი პერიოდი არის მედიუმის, ამ ხელოვნების განვითარების ისტორიაში, დღემდე რჩება ყველ ერთგვარ ოქროს ხანად რჩება პირველი ათწლეულები, რაც ძალიან საინტერესო არის. მეოცე საუკუნის მეორე ნახევარი ასევე უაღრესად მნიშვნელოვანი პერიოდი, ვფიქრობ რომ საინტერესო იქნება მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდი გამოიხილოთ ორ კულტურულ სივრცეზე, ერთი მოდით თქვათ და დავარქვათ მას დასავლური კულტურული სივრცე და მეორე მოდით დავარქვათ ისეთი ძალიან სპეციფიური სივრცე, რომელსაც მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანი სივრცე, იმიტომ რომ ჩვენ ეს მემკვიდრეობა გვერგო, ეს არის საბჭოთა კულტურული სივრცე, თუ შეგვიძლია ესეთი ტერმინი გამოვიყენოთ, რადიკალურად განსხვავებული პროცესები მიდიოდა, თუმცა ორივე ამ სივრცეში მიმდინარე პროცესები მედიუმის ისტორიის მაგალითზე ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში ფოტოგრაფის განვითარებამ დასავლურ კულტურულ სივრცეში მნიშვნელოვნად განსაზღვრა ის, რაც ჩვენ დღეს გვაქვს, როგორც გამოსახულება, ეს ერთი. მეორე ძალიან მნიშვნელოვნად განსაზღვრა
თანამედროვეების სამყაროს შემეცნების საშუალებები და იმ დროისთვის არ არსებული ახალი საშუალებები გააჩინა და მესამე ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდი, რომელსაც ჩვენ ვცხოვრობთ, ჩვენ ამ პერიოდის თანამედროვეები, ეს არის 21 საუკუნე, 21 საუკუნე სულ 16 წელიწადია, 17 წელიწადია მიმდინარეობს, მაგრამ პროცესები, რომელიც ჩვენთვის საინტერესო მედიუმს ეხება, საოცარი სისწრაფით ვითარდება. Da, ეხლა ჩვენ ვართ ძალიან ისეთი ინტენსიურ დინამიურ ფაზაში, ძალიან დიდი ცვლილებებს. არ შეძლოთ თქვა უნდა. Ოდეთ ჩვენ ერთ ჩარჩოებს ძალიან ბევრი მასალა და მე მგონი არ საინტერესო მე თქვა უნდა ის თარიღი არის, როდესაც ლუი არაგო ცნობილმა ფრანგმა აკადემიკოსმა საფრანგეთში პარიზში ოფიციალური განცხადება გააკეთა ფოტოგრაფის გამოგონების შესახებ. Oficialul განცხადება, ეს nișnodă rog, am coli moazrona, medicinele bișeai tanhden, rom, es ravac bisepi, oraz, rim, da, განცხადება, tot oficialul განცხადება, pro academia, academia, da, academia, o să fim în revia, se tiga mă gândă, eu să are cum le văd în mașin, pot ori să scoam hedea, doar are rezultatul să văd cum le văd date rezolvul, are fide un cu adrea, cu adrea, ათეს რას 26 წელს ფოტო გამოსახულება, იმიტომ რომ არ არის ნამდვილად შეჭრილი ფოტო და არის აღიარებული, როგორც 1929 წელი არის აღიარებული ოფიციალურად ფოტოგრაფიის გამგონების წლად, თუმცა კი ვთქვით, რომ საუკუნეების კი არა, საუკუნეების მანძილზე მიდიოდა კვლევა შუქის ქიმიური პროცესების, ოპტიკური პროცესების და ასე შემდეგ. ასევე 1826 წელს გადაღებული, მიღებული ეს გამოსახულება, რომელიც ნისეფორ ნიევსმა მიიღო და რომელიც ერთ-ერთ ავტორად ითვლება ფოტოგრაფიის გამოგონების, მიიღო თავისი ესე ხედი სახელოსნიდან, ძალიან ცნობილი გამოსახულება. ამ გამოსახულების გარეშე თქვენ არ შეგიძლიათ ცხოვრება, არ მოგიყვარს. ისა ბოდიში შენებას ორი თარიღი რო ეწერა ეს ამაზების აი 26 და 29. ასეთ ამაზე ვისაუბრეთ, 1929 წელი ფოტოგრაფიის გამოგონების ოფიციალურ თარიღად არის აღიარებული და ვინა გამოსახულება, რომელსაც თქვენ ხედავთ 1926 წელს არის გადაღებული. Კიდევ რამდენიმე ფოტო გაქვთ სხვადასხვა ავტორების, დაგი, ალბათ დაგიგეთ, დაგიროდები დაგიგეთ, ამ ფოტოების უკან განან ადამიანები, ხშირად მათი გვარები და სახელები, მერე უკვე ეს ტერმინოლოგიასაც განსაზღვრავდნენ, ხედი არის ის ერთ-ერთ ქუჩაზე, ეს ყველაფერი მაშინ მოდით გავითვალისწინოთ, ახლა შეიძლება თქვენ განსაკუთრებით თქვენ ჩვენ პროგრამ შორის განსხვავებარი, მაგრამ განსაკუთრებით თქვენთვის შეიძლება მოძველებულად ჩანდეს, მაგრამ რევოლუციური გამოსახულებებია, აფერ მსგავსი მანამდე არ არის მიღებული აკრუნტო შუქის მეშვეობით, ვერცხლის ფირფიტაზე ხედი ქალაქზე დაფიქსირებული. Კიდევ ერთი, უბრალოდ ეს ისე თვალს რო დავალებინოთ ყველამ ერთად. ძალიან მნიშვნელოვანი ხიდები არ ეფიქროთ, რომ ისეთი შემთხვევით ნახავთ ახლა რამდენიმე ფოტოს ხიდების, სხვადასხვა წლებში გადაღებულს, მე-19 საუკუნის ბოლოში ვარ, უბრალოდ 70-იან წლებში ვარ. ხიდი შემთხვევით მე არავერ ჩემია, ისევე როგორც ხიდის შემთხვევით არ გამხდარა მაშინ ჯერ კიდევ ახალგაზრდა მედიუმის ერთ-ერთი ძალიან ისეთი მძაფრი სიუჟეტი, მოდით ვთქვათ, ესე ხიდი იმ დროისთვის იყო ძალიან დიდი სიმბოლო, მიმდინარე, ძალიან სწრაფად ინტენსიურად მიმდინარე ინდუსტრიული რევოლუციის. ეს ფოტოები სამი წამყვანი ქვეყანა, საფრანგეთი, ინგლისი და გერმანია, ოკეანის იქით ამერიკის შეერთებული შტატები, სადაც ინდუსტრიული რევოლუცია მიმდინარეობდა და სწორედ ამ ინდუსტრიული რევოლუციის და ყველა იმ ეკონომიკური და სოციალური და შესაბამისად კულტურული ცვლილების ამსახველი მედიუმი აღმოჩნდა ფოტოგრაფიაში და რეალობა იცვლებოდა უაღრესად სწრაფად, მხატვრობას როგორც ასეთ აღარ შეეძლო ამ ცვლილებების ასახვა, არ იყო ამისთვის დერბერერგებოდა რეალობის ცვლილებებს და აღმოჩნდა, რომ სრულიად ახალი, ანუ ახალგაზრდა მედიუმი, რომელიც იყო ფოტოგრაფი, წყინვალი მედიუმი აღმოჩნდა იმისთვის, რომ რეალობა აესახა ძალიან სწრაფად იმ დროისთვის, ძალიან სწრაფად. თუმცა კი დღევანდელობასთან შედარებით ეს სისწრაფეც უაღრესად შედარებითია, ხო დღეს ჩვენ წამში
გამოსახულებას წამში ვაგზავნებზე, მეორე წამში შეგვიდა მეორე გამოსახულების შექმნა. სხვა პროცესებზე არის, სხვა სისტრაფეზე. Თვისობრივად სხვა სიჩქარეზე არის საუბარი მაშინ, მაგრამ იმ დროისთვის რევოლუციურ სიჩქარეზე გვაქვს საუბარი. ხიდი როგორც სიმბოლო, დიდი ცვლილებების ხიდი, როგორც მარტივად ვთქვათ, ინდუსტრიული რევოლუციის სიმბოლო, ხიდების მშენებლობა მასიური სწორედ ამ დროს იწყება. ხიდი ასევე თავისი სიმბოლიკაც ჰქონდა, ჯერ კიდევ დაუპყრობელი ასე ვთქვათ. Შორი ნაპირის, მეორე ნაპირამდე მისვლის მიღწევის სიმბოლოც არის. ამიტომ რამდენიმე ხიდი, პარიზის ძალიან ლამაზი ხიდების, მეტიც ფოტოგრაფები იღებდნენ შეკვეთებს, რომ გადაეღოთ ხიდები, ისევე როგორც სხვა მნიშვნელოვანი მშენებლობები. მაგალითად, პარიზის ოპერის მშენებლობა გადაღებული არის. Გაცილებით უფრო ჭკვიანური და რაციონალური იყო მაშინდელი მთავრობა, რომელიც ენდო სრულიად ახალ მედიუმს. Ძალიან მნიშვნელოვანი არ შეიძლება ვისაუბროთ თანამედროვეობასა და მეცხრე საუკუნის მეორე ნახევრის თანამედროვეობასა და ფოტოგრაფულ გამოსახულებას შორის კავშირზე და არ ვახსენოთ კიდევ ერთხელ, რომ ფოტოგრაფიის, როგორც მედიუმის ოქრო, განვითარების ოქროს ხანა დღემდე რჩება მისი არსებობის პირველი, მისი გამოგონების პირველი ათწლეულები, რაც არ უნდა პარადოქსულად ჩხერდეს ეს ჟანრი, რომელიც ყველაზე უფრო განვითარდა დასაწყისშივე, იყო პორტრეტი იყო, რა თქმა უნდა, პორტრეტი იყო ჟანრი, რომელიც დღემდე ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ჟანრად რჩება. Რამდენიმე მაგალითი ასევე უბრალოდ თვალს რომ წყალით დაანალიზოთ და ლამაზი დაინახოთ, ლამაზი პორტრეტები, მნიშვნელოვანი საინტერესო პორტრეტები, რომელიც დღემდე რჩება ერგო რეფერანსად პორტრეტისტი ფოტოგრაფებისთვის, სხვადასხვა ავტორების, ნადარი, იციტალბად, გიგიათალბად, ისეთი ფუნდამენტური პორტრეტისტია ფოტოგრაფი არის. Რომელიც ძალიან საინტერესო იყო ასევე ის, რომ ნადარის სახელოსნო, მაგალითად პარიზში იყო ნამდვილი კულტურული და ინტელექტუალური ცხოვრების კერა. ეს ძალიან ლამაზი ტრადიცია დამკვიდრდა, სწორედ მის სახელოსნოში იყვნენ თავს ყველაზე ცნობილი მწერლები, სარა ბერნარის პორტრეტი, მაგალითად მსახიობები იმდროინდელი, მოგზაურები და ასე შემდეგ. Ძალიან ცნობილი პიერო, ნადარის ალექსანდრე ჯუმა, რომელსაც ალბათ ცნობთ, ეჯი წარმოყარება, ჟორჟ სანდი მწერალი. Და დიდი ევროპული ქალაქების განვითარება, როგორც ასევე ერთ-ერთი ნიშანი, ძალიან მნიშვნელოვანი ინდუსტრიული ცვლილებებისა, მათ შორის პარიზი, ფოტო, რომელსაც თქვენ ხედავთ, არის პარიზში გადაღებული, თარიღსაც ხედავთ, 1875 წელს, შარლ მარვილი გახდა პარიზის ასე ვქოთ, ერთ-ერთი პირველი ფოტოგრაფი, კერძოდ კი როდესაც ბარონ ოსმანის არიზის ტრანსფორმაციის დიდი გეგმა დაისახა, რაც პირველ რიგში ითვალისწინებდა პატარა ვიწრო ქუჩების დიდ ავენიუებად გადაკეთებას. ამას თავისი მიზეზი ჰქონდა, არ ვფიქრობ, რომ ეს მხოლოდ ესთეტიკური, ძალიან დიდი პოლიტიკური დატვირთვა ჰქონდა ამ პროექტს, იმიტომ რომ მთავრობა თავს იზღვევდა შესაძლო ამბოხებებისგან. იცით ალბათ, რომ პარიზი ცნობილი იყო და დღემდე ასეთ ჩემს ამბოხებს გაფიცვა უძრავის გადაკეთება და ყოველთვის პარალიზება, ეს დღემდე ტრადიცია არ არის. Თავობა თავს იზღვევდა, იმიტომ ითვალისწინებდნენ, რომ ვიწრო ქუჩების ბლოკირება გაცილებით უფრო მარტივი იყო, ვიდრე ფართო ავენიუების და ამიტომ ბარონ ოსმანის გეგმა იყო სწორედ ამ ვიწრო ქუჩების დამრევა და დიდი ავენიუების აშენება. პარიზის ისტორიის დიდი მკვლევარები და მცოდნეები დღესაც დაგიმტკიცებენ და გეტყვიან თქვენ, რომ ის პარიზი, რომელსაც დღეს ჩვენ ხედავთ, როდესაც მივდივართ პარიზში, მნიშვნელოვან წილად არის ბარონ ოსმანის პროექტის შედეგად გადაკეთებული. დღესაც დაგიმტკიცებენ პარიზის ისტორიის მცოდნეები და კვლევარები, რომ პარიზი ბარონ ოსმანმა დაამახინჯა. ანუ ის, რასაც თქვენ ხედავთ დღეს პარიზში, ეს არის ქალაქის დამახინჯებული ვერსია. Просто так, то есть что-то зависит. Ну, то есть, а, Галия. Ну, я не знаю, если ты здесь. О, хоть это, это стандарт. Стандарт через ганс хобби. И это там офигенно.
თავი მოვუყარე თუ ესე დიდი არქივი არის ძალიან დიდარი, ძალიან კარგად მოწესრიგებული, იმიტომ რომ ჰოლანდიურმა ძალიან კარგმა ფონდმა ჰორიზონტმა იმუშავა და დიდი ინვესტიცია გააკეთა, იმისთვის რომ რესტავრაცია და საკონსერვაციო რესტავრაციაც ჩაეტარებიათ. Da, să conservați-o pirobebice. Deci, ce ni s-a rulat eu, am așa și gogrobebina, ispod obirom rebit, ca cartelul sa ce ne dune, tvilis, te sa cartelul sa ce sa de sa cutre, sa de sa region, sa de sa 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 de cartel. Cam sa o bule pe tebe, mă gram, o agresă tu amazi, sa o țări și tabet, nu am mahtina mașina, cam o pedam. Nu știu, ce știu în Europa, colegeze, dar uite, să ai zis, poate să cu plus cu hard ghijev, ce am hard ghijev, ce pro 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 Magalitat Asbergis Mahloblat, Electrohazabis Mahloblat, Samsafoli, Urmuzesipot. Kakulo Bulabiklan, Hatuli, Girebulabit, Kolekcijis. Poti Magalitat. Mi s-a terebut de șantre, o să-l văd pe tine. Hugit Hart, Matuna, am să cezi Italia, ce-am așez muzeul meu, am să mă mușam, de zeha. Mira, ca să fii, ca să te meți rom și vegeahi, am să ne-am dulis. Bolo sa eseti isabirat. Atas raz, otkhmutsi dan atas raz, khut tselze upro gviandeli foto da negativ maks tan ar ari datsuli. Amiton savaraudot, magalitat elektro khazebis gaqona, vichit ro upro 1900 tsliskian. Chven titon mer damoukidebot, tsadet vikuliat WhatsApp tovendes tan mevedet, imas tan mevedet, amas tan mevedet. Amiton vichit ro 80 dan 1900-amde. Rachel Heba, Alexandra Roina, Shultrom Scotovic, Sotomogan, Bicepteva, Alexandra Roina, Shultrom Zagan, Dithan, Storet, Dimitri Ermakov, Sodel Pesico, da, i Clovedro, Dimitri Ermakov, Arisai Spirveli, Velazim Nishnalovani, autori, fotografie, și Roman Sakartoloși, Mușau, Dada, Mohadzov. Sinam Dureșe, Sareul, Gamuitsu, eu am colecția, Roman Zermakov, Shekna, Eltis, Prolores, Dada, Vitiu, Comitov, Amit Gada, Arcina. Ძალიან ბევრი, ძალიან დიდი მემკვიდრეობა ფოტოგრაფიული, მაგრამ მეორე სკრიმ ვინიც ის რატომ, მაგრამ გვარები გამქრალი ყავდა. ძალიან დიდი დროის მანძილზე, ეკა მამაცა შუმა, რომელსაც ხელობა ძალიან კარგად იცნობ, ძალიან დიდი მუშაობა ჩაატარა და 90-იან წლებში იყო რომ აი პირველად გაჟღერდა ალექსანდრე როინაშვილის სახელი და როგორც აღმოჩნდა ის ფოტოები, რომლებიც აი მაგალითად თქვენი უფრო ნაცნობი ხმა, ცოტა კიდე ამერიკა თქვენ ინტერეს მნიშვნელოვან ნაწილზე მოვედით. ის ფოტოები, რომლებიც ჩვენ ვიცოდით, რომ ეკუთვნის დიმიტრი ერმაკოვს, თურმე აღმოჩნდა, რომ არის ალექსანდრე როინაშვილის დანცნობილი აბანოს სერია, რომელსაც ახლა მოგვიანებით ნახავთ, იცით ფილმის გამოსახულება გადასაღები. და ნახავთ თქვენ, რომ ევროპაში პროცესები მიდიოდა, რომელსაც ფოტოგრაფია მიყვებოდა და იმ დროინდ ის თანამედროვეობა, ის რეალობა განსაზღვრავდა ფოტოგრაფიულ გამოსახულებას და თქვით, რომ საქართველოს რაღაცნაირად
ცოტა დაგვიანებით, ცოტა მოშორებით ამ ევროპული ღერძისგან, მაგრამ მაინც იყავთ პროცესებში ჩართული. Ახაც ბუნებრივია ფოტოგრაფია ხდება მედიუმი, რომელიც რეალობას იღებს. Და საქართველოშიც იწყება ერთგვარი ინდუსტრიული რევოლუცია, უბრალოდ ცვლილებები და განვითარება. Და რა თქმა უნდა, პირველი იცით, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ევროპაში იყო და რამაც ძალიან დიდი განვითარების ბიძგიმის და ეკონომიკური, პოლიტიკური, სოციალური, კულტურული განვითარების ბიძგიმიცა იმ დროინდელ ევროპულ საზოგადოებებს და პროგრესს, ეს ხო რკინიგზის, რკინიგზის მშენებლობა და სარკინიგზო ქსელის შექმნა. Ეს პროცესი საქართველოშიც იწყება და ეს სულ პატარა ნაწილი გავაერთიანეთ თქვენთვის იმ ფოტოებში, რომ ულამაზესი ფოტოები არის, რომელიც სწორედ საქართველოში რკინიგზის მშენებლობის პროცესს მიყვება, ახალი სადგურების გახსნის პროცესს მიხვდება და მიყვება და საქართველოში ბუნებრივია ფოტოგრაფია იგივე როლს ასრულებს, რასაც ასრულებდა ევროპულ, ასე ვთქვათ, კულტურულ, სოციალურ და ეკონომიკურ სისტემაში. Ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი. Ძალიან რომელიც ფოტოგრაფია არის, მოხდეთ იმის, რომ რკინიგზის მშენებლობის ამსახველი შეიძლება მე მომწოდოს, როგორც მე გავაკეთე ამ კოლექციაზე მუშაობისას. სხვათაშორის უფიქრია მაშინ იმდროინდელ ხელისუფლებას და ოფიციალური შეკვეთები ჰქონდათ ფოტოგრაფებს, რომლებიც დადიოდნენ და იღებდნენ სადგურების გახსნას, გზების ნიადაგების დაგებას და ასე შემდეგ. ახლი ჯერა ადგილია. Most через ახლი ჯაო. Ამას მე უფრო თქვენ თუ გითხავთ შემოგვიდგინო. ასე მაგალითად გვირაბების მშენებლობა ხდება ფოტოების სიუჟეტი. Ამ ახალმა მედიუმმა, პროგრესულმა მედიუმმა, რეალობის ამსახველი ფუნქცია თავიდან ბოლომდე და დათვირთვით იტის საქართველოში, როგორც ევროპაში, ბუნებრივია ტრადიციაც პორტრეტული ჟანრის, პორტრეტის ჟანრის განვითარების აქაც არ დაერვა და რამდენადაც ვიცით, ჩვენი დედაქალაქის მთავარი არტერია თარიხუნზა ნამნავა პირველი ფოტოატელიეებით. აი მინი მაშინაც ყოფილა მოდაში. აი ეს კაცი კი. და ყოფილა მოდაში? მინი. დღევანდელი ლექციის თემისაგანი არ არის, მაგრამ ძალიან საინტერესო არის ფონები, ძალიან საინტერესოა როგორ იცვლება ეს ყველაფერი, როგორ იცვლება ჟესტი პორტრეტში და ასე შემდეგ. არა ჩოველებს ვინ ბატონო, ძალიან საინტერესო ფოტო თუ საღები. ციხეში არ არის განაღებული, არის განაღებული სტუდია შექმნებრივია. არავინ იცის ნამდვილი თუ სახეები არიან, არავინ იცის უბრალოდ სახეობები არიან. განაღებია. ხო, მაგრამ აი ახლა სხვაჯერ ძალიან ბევრი ფიქრი და მეტეხის ციხეს მოელაპარაკარო ინაშვილი, რომ გამოუშვით ცოტა ხანი გარდაღებაზე თუ სახეები. რაი, ეგეთ კი. ხო, შეიძლება რომ მიყავდეთ ციხეში ძრავი. შეიძლება გზად სხვაჩორის ხომ გურამი ამბობდა, რა იცი, ეგრე გზად რომ მიდიოდნენ, ხო, რომ შემოიყვანეთ და დაუღოდი მე გაუშვეს. Ну, მუსიკოსები მოხდენილები ძალიან სიმპათიური მილიციონერი, სომეხ მილიციონერს წაწერავს. Там მნიშვნელოვანი ის არის, რომ ძიება არის, ხო? ხო, ხვდებით, რომ ყოველ
Ալան բրգրդիս մանգալից է, դա ասետի աթասով միտարիս ուտոգրապի է ձերս ամնացնես է էստետիկ ուրի խազիս գամույթարը բստոս։ Մեր եմ միվես խավ էրիոդովիս մի խելույթրովորի սխարարի ռեպորտաժում է պոտո է, սարը աղսեր դատգում է, մագրան ուպիքր է ուլ է, նրանց եստի խատում է, սոզուշեն է կատացկատ է բիրթեն գազտեպիս դը ծիգնելիս նամկիտ է լի մագրանի թատ։ Ալեկսանդր Հոյանաշույ Սլեպի դուկ այնտերես է թուն է բրիվեշին կտ չավորվորվես, մագրամ չտաղթետ իմազը ուղը ուղանի արդատ, որոմ կարդուր պոտոգրապես բինը պիոներ իստորըտ Ալեկսանդր Հոյանաշույլ էր, ծանյան ստրապատակույ պոտո ատելի ու պրստորը դկատեիքսա, ռոգործը նադարիս պոտո ատելի ու ոմաշին պարիշի, նամդուրի ծենտրի ինտելեկտուալ ու դուրուն ծխորովիս, ասեր Ալեկսանդր Հոյանաշույլիս ատելի ու զուստատիս է թյոտիպիս ծենտրի թվիլիշիսած տավսի գրիդնեն մոզրովնեմի, ձերլեմի, սախիովեմի, որս է դիդիրոգի թամաշ Ալեկսանդր Հոյանաշույլան կարդումի դասիս չամող ալիբ է բաշի Ալեկսանդր Հոյանաշույլի ու իսադամի ամենի երմոված մոյի պիկրադա գաղակետա մոտրամի կավասի ուրի մուսեումի, այս ուզովմի ռոմերից մարդլ մոտրամի ու մարդլ դատույ� Մարդամ դա գամուպետև ձարան դիդարի կոլեկցիոքով դա կավկասիով նակետով էպիս, պոտով էպիս, կոստյուն էպիս, դասեշ եմ դեկ, դա ունեբրիվի եմ մարաղաց պերիոտ չի, այս արիս իստերիա պոտով էպիս, ռոմելից Հոնդ բունըբրիվ է առայց գադաղը բուլ աբանոշի դեղ կատաղեպա ծապգիլի կոնդա ստուդիաշի դա անդենած գիտեղ ուպրո մետաց սային տերեսորը, ուգորխտեղ ես թիրեպրոդիցուսի է իմ սիտուացիս ռոմելից ունդա դապիք սիրոս պոտոգրապսա Թու գավցտեպ իմասրով ես արիս ուբրալոտ աբանոսի կատաղեպ ուպրդեր սցենևի, իսետի տրադիցի ուր աբանոս սցենևի Ակաց ունդ է դավինախոտ բունեպրույում եմ ստելովարով ասեղումի ռիալովիս, արձեղումի ծեսիս, չյողումիս, ծորեմիս ծեսիս, դա պիկ սիրեմիս ընձ ստելովարովիս եսոմ։ Թվիլիսի դայան սայնգերսո սերի արի, մեջ ավտորին Չել էվ իտսիտ նացել է պոտոյպիս մագրան մայնցը, ուտվալի կաղախարոտ։ Նեք նարոգուր չտեղը մուծրավովը պոտոգրապի աշխով ծանուշնովանի ուծպատ տրամայսակ է ստատիկ ուր կատիկ էր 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 մետ շեմովիս մուծրավի օբյեկտի բազարի, սոտկոտ Եվրոպում նացիրի թվիլիսիս։ Ուրը, հագաստիգից է մշել է մտանում, կաստիգից է կաստիգից է կաստիգից է կաստիգից է լորդոտա, ուշպտեմ բանց։ Ես ես ապսուտրոցից դրեմոստո իրեմբուլի սենարիս, ուպրոլի միձերի լավս ակենոնվիցիտրում, սովիրխի մեզով է, ես հալվեղա գամլելուս։ Ե՞ դիմիտրի Երմակովի պոտոգրապի դա կոլեկցիոների ու մանամդ է վիսավուր է տանդու աղարշել չերտեպի, մագրան ասեր է արշել է զլու գերդիանով դխնդույս այմեջ ու նվիա բատումիս սրուլյատ գատեսարը
ფოტოების კოლექცია არის პატერნაცილი ან დიმიტრი მაკოს კოლექცია შეაჩერჩული გამოგენს ნაწილი ფოტომინეთან ხელმისაწვდომი მუნდოდა დანახეთ იმიტომ რომ ძალიან კარგად აღარ იმის რომ ლამაზია და ქალაქიც განსხვავებული ძალიან კარგად აჩვენებს ცოცხალ ქალაქს და აქაც კიდევ ერთხელ ფოტოგრაფია ის მედიუმი არის სწორედ ფოტოგრაფიის გამოსახულება რომელიც თანამედროვეობის სამსახურშია Faptul că perioada de timp nu am avut lăsa interesul, mi-a dat o abrăză paradoxul, ciuntuis, dar o abrăză de gânsul a bunic zebia, mi s-a dat cum de sacota sifceși, greță de gânsul a fost cultură sifceși, vizualul de felul de gânsul a mi tare visat de mașuri, fotografii, gândet felul de gânsul, gândet mediul, mi s-a dat tristul să-ți gamă e pe nevoda, felul de gânsul a fost o perioadă, ci listul să-ți gamă e pe nevoda, felul de gânsul. Propagandistul გამოიყენებოდა ძალიან მარტივად, ძალიან კარგად გამოიყენებოდა. Თუმცა ძალიან საინტერესოა, ძალიან საინტერესო არის დღეს უკვე დაბრუნება საბჭოთა ფოტოგრაფიულ მემკვიდრეობასთან და მისი კვლევა. ფოტოფესტივალს ესეც დაწყებული აქვს და ძალიან მალე არა მაგრამ როდესაც დრო მომავალ მომდევნო ფესტივალზე შემოგთავაზებთ ჩამოვარდობილ პროექტებს ამ მემკვიდრეობაზე. Ძალიან საინტერესო იყო მუშაობა, იმიტომ რომ ერთი არის პროპაგანდისტული ფოტოგრაფია, მაგრამ მეორე არის ესთეტიკა, რომელიც გამოიყენება ამ გამოსახულების, ამ ტიპის გამოსახულების ჩვენთვის ეს დაფანია გამიწერებული 1964 წელი. Rusavis metalurgiul carhana, ძალიან ლამაზი ფოტოებია, ნებრივია, რა თქმა უნდა, აქაც იმ თანამედროვეობაში ვარ, როდესაც ძალიან ფოტოგრაფიას ვუყურებ. Თუმცა, ეს პროპაგანდა, რომელიც ისე რაღაც დევივით აჯდა საბჭოთა სივრცეში ხელოვნებას, ითხოვდა გამოსახულებას. Ეს გამოსახულება უნდა ყოფილიყო სუფთა, ეს გამოსახულება უნდა ყოფილიყო წარმატებული, ეს გამოსახულება წარმატებული ადამიანის საქმიანობის, ბედნიერი ადამიანების მაჩვენებელი. Ეს იყო პრობლემა, თუ გამოსახულება ლამაზია. თავისთავად, მოგერთეთ ერთ-ერთი მუშაობის სეანსი, დროს არქივში ძალიან საინტერესო ქალბატონი მუშაობს, ჯერ კიდევ საქინფორმის დეპარტამენტში, რომელიც მაშინ საქინფორმის თანამშრომელი იყო. Ძალიან კარგად აღსწორს, როგორ მიდიოდნენ სამუშაოდ ფოტოგრაფები და ფოტორეპორტერები და მეორე ვისაუბრეთ და ესეც საინტერესო რაღაც მომიყვა, რომ ვინაიდან ყველაში რომელი უნდა ყოფილიყო ლამაზი, სუფთა, ბედნიერი, კარგი აღნაგობის და ასე შემდეგ, რაღაც გარკვეულ მომენტში ფოტოგრაფები ბევრ სირთულეს საცდებოდნენ, იმიტომ რომ არ იყო ყველა სუფთა, არც ლამაზი, არც ბედნიერი და ასე შემდეგ და მე გამოსაბოლი იყო ეს, ჰქონდათ თითო-თითო წვლილი ისეთი სპეცტანსაცმელი უნიფორმები, გაციკციკებული თავის ქალებისთვის, თავსაფარი, კაცებისთვის, ყველაფერი რაც საჭირო, მაგრამ სუფთა რამდენიმე ზომის, რომელსაც დებდნენ ჩანთებში, როდესაც მიდიოდნენ გადაღებაზე, მივიდოდნენ შრომებთან, აცმევდნენ, იღებდნენ და მქონდათ ეს გამოსახულება. ეს იყო ის გამოსახულება, რომელიც იყო საჭირო. Და ძალიან ისეთ პარადოქსული რამ მოხდა საბჭოთა კავშირში, რომელიც საბჭოთა ფოტოგრაფია, რომელიც საზარელი ცენზურის დახქვეშ განვითარდა, თუ შეიძლება მას დავაქვათ განვითარებით, ძალიან დიდი ნახვეტი არის ამ პერიოდის ფოტოგრაფიაში, ავტორები არ არიან. არიან ფოტო, აწარმოებენ გამოსახულებას, მაგრამ ავტორები არ არიან. ამ ავტორობას ხელს უშლიდა სწორედ ეს პროპაგანდისტული მოთხოვნები. და
Păi, dar că nu a zis. Hai să-mi fost conștient de noi și o țară. Dar am să fie pe tot. Ho, ai să ai mă gărte, nu ai încă doi obzim aciunul tău, nu să-ți am vorbit ce tu ești absolut. Aha, de tocmai. Ყველაზე პარადოქსული არის ის, რომ ჟანრი, რომელიც ყველაზე უფრო განვითარდა ესეთი ცენზურის პირობებში, არის ფოტოჟურნალისტიკა. ანუ ჟანრი, რომელიც მოწოდებული არის იმისთვის, რომ რეალობა და სიმართლე და ფაქტი ასახოს. Ანუ აბსოლუტურად დახურულ, დოგმატურ, ჩაკეტილ ცენზურულ და ცენზურებულ სივრცეში განვითარდა ფოტოჟურნალისტიკა. ეს იყო აბსოლუტურად დათმული ფოტოჟურნალისტიკა. ესეც ძალიან საინტერესო პარადოქსული თავისებურება საბჭოთა ფოტოგრაფიაში. Ეს არ არის დათმული. Აი ეს მჟავა ნადია და ის მინდა. Რა ამაზეც თქვენ უფრო გვაქვს ფოტო. Მე ამ დროს დავიბარე. Ეს არის მჟავა ნადია. Აი ეს ინაური ფორმაში კაგები თავში მინდა. ეს ნუ საბა ეს ცუდად არ დადიოდა ცენზურას. Აი, ეს არის, ანუ, ამიტომ ნორმალი, და ამიტომ ის რო არ დადიოდა. ეს დავამიზე სერიალი რუსთავის. და ნუ რა თქმა უნდა, შეიძლება აღვნიშნო ყველა აქამდე ვიდეოს აღწერილი ჩვენს ყოველ ავტორია, ალბათ იცი თუ ყო, იმიტომ რომ ყველგან მაჩვენებს, უმაჩვენებს ნამუჩენილია, გადარჩენილი არის და სინამდვილეში, როდესაც ვამბობთ, რომ გვაკლია საბჭოთა პერიოდში ავტორები, ავტორებიდან საავტორო ფოტოგრაფი არ არსებობს. ძალიან სულთი სუსლოვი ბოდიშ გამოხსნა. А, სუსლოვი. მანძობთ. Идеოლოგი, აი მაგი იყო, ანუ დოგმებზე რო აი. ვიცი, ვენ სოციალიზმის ის. ერთ-ერთი აი შუათ ავტორთაგანი რომელიც შორს დოგმებისგან, შორს სუსლოვისგან, შორს ბრეჟნევისგან 2000 მეტრზე ზღვის დონიდან თუშეთში შალვა ხანდრიძე თავისთვის ისე ვარზის არჩევნის დედაქალაქში არადროს არ გაუგია რომ იმავე პერიოდში ანრი კარტიე ბრესონი, რობერტ კაპა და ასე შემდეგ მთელი ეს ბანდა რომელიც მაშინ არ ყევდა მსოფლიოს იმ გამოსახულებით, რომელსაც ისინი ქმნიდნენ თოფლის სხვა ცხოვრებაში, არ უნახავს არაფერი, ისე გადაიყო და ისე დატოვა უაღრესად მდიდარი არქივი, რომელიც ჩვენთვის ნამდვილი აღმოჩენა იყო და ბოლო-ბოლო საყრდენი, რომ საბჭოთა ფოტოგრაფიის პერიოდში ჩვენ გვყავს ის რამდენიმე ავტორი და მათ შორის შალვა ხანაძე არის ერთ-ერთი, რომელიც სწორედ ამ საბჭოთა ფოტოგრაფიის დოგმების წინააღმდეგ ქმნიდა, რომელიც მის შემთხვევაში არც არ ებრძოდა. აბსოლუტურად სულ სხვა განზომილებაში იყო ადამიანი. ეს არის თუშეთის აბსოლუტურად ზღაპრული სერია. ორი დიდი სერია არის, ალბათ იცით. ერთი არის პორტრეტები პასპორტისთვის, ფოტოები პასპორტისთვის, იმიტომ რომ ჩვენი ვარაუდით და ეს მის მოჯახვეც დაგვიმოწმა, რომ ეტყობა თავის საჩენად პორტრეტებს იღებდა პასპორტებისთვის და მერე ჭრიდა და მოიყენებდნენ თავს, მაგრამ სინამდვილეში გამოსახულება არის ის და თუ იმემეტყვის, რომ თანამედროვეობა არ ჩანს ამ ქალის პორტრეტში, ის ჩვენ შეგვიძლია კიდე სხვა დისკუსია ჰქონდეს, უფრო ისეთი ჩამოვებული. ენიშნათო დარბიანის ეს არის ეს რამდენიმე ძალიან დიდი სერია არის, უბრალოდ რამდენიმე აშენებულო არ მიჩვენებია თქვენთვის. და მეორე სერია, რომელიც მარტივი სუბის შემთხვევაში არის ულამაზესი, რომელსაც ჩვენ ეს მუშაობის პროცესში დავარქვით გზა თუშეთისკენ და რომელიც ასახავს თუშეთში ცხოვრებას, ცხოვრებას, როგორ ცხოვრობდნენ ადამიანები. ძალიან ლამაზი ისტორია აქვს შალვა ხანაიძეს, სუსტი ფილტვები ჰქონია, ამიტომ როგორც ყველა მამაკაცი თუშეთში სამწუხაროდ ვერ გახდა მეცხვარე. არ ვიცით როგორ ისწავლა, ვისგან ისწავლა ფოტოგრაფია, არ ვიცით როგორ მოიპოვა აპარატები, მაგრამ ფოტოკამერა თუ აპარატი, რასაც ჩვენ ძახით, მაგრამ იმას ახერხა, თვარში ვერ მიდიოდა, მაგრამ ახერხებდა იმას, რომ დაყვებოდა, სადამდე შეეძლო მეცხვარეებს და იღებდა დღეობებს და ამიტომ აბსოლუტურად წინვალე გალერეა შექმნა, სერია შექმნა
იმისი თუ რა წლები ვიცით რომ როგორც ვიცით უფრო 1955 წლებს შეიძლება გადაგვიდეს ეს ფოტო მეტი და ზუსტება სამწუხაროდ ამ ეტაპზე ჩვენთვის არის შეუძლებელი ანუ მეტად მეცხვარეები ძალიან კარგი არის ის რომ არქივი დამდიდარი არქივი არქივის 90% არის თუშები როგორც ეკავენ და მღერიან. მოაღრესაც ლამაზი არ სულ ეკავენ და მღერიან, უფრო თუ დამძიმე შრომასაც ეწებიან. არის ცაში გამოკიდებულები თაში. ქმარა თუ მარე ხოლმე. ლეგალიზირებ. დავაგებულ, დაწყობილ, შექმნილ, მიზანსცენებს იმის თუ რა არის თანამედროვეობა, რა არის რეალობა. არ მეთქვედავთ თავისუფალ ავტორებს, რომლებიც იღებენ იმ რეალობას და იმ თანამედროვეობას, რომელიც მათი რეალური თანამედროვეობა და მათი რეალური რეალობა, მათ შორის უმნიშვნელოვანესი არის ავტორი, არის რეზო გეზელი, რომელიც ასევე სულ ისეთი შემთხვევითობის წყალობით არის გადარჩენილი. მე ვფიქრობ, რომ ბევრ თქვენგანს ნანახი აქვს გამოფენას გურამზი ბახაშვილის ხელში აღმოჩნდა შემთხვევით კოლექცია ბევრი წელი გავიდა, მეგონი სადღაც 10 წელი გავიდა ისე, რომ გურამ არ იცოდა ვის ეკუთვნოდა ფოტოები, მაგრამ ძალიან მარტივი გზით გაზეთში დაბეჭდა და გამოეხმაურა ნათესავები. ამოიცნეს ზოგმა თავის თავი, ზოგმა ფოტო იცნო და გაიყო, რომ რეზო კეზელია ეს ფოტოები არის, ეს ძალიან საინტერესო სერია არის, ძალიან განსხვავებული, როდესაც საუბრობთ 60-იანი ფოტოგრაფიაზე, ვარდ გამარჯვებული გახურებულ საბჭოთა კავშირში. მაგალითად, ამ ფოტოზე ეს ფოტო იყო ჩვენი გამოფენის ბანერი, გამოფენა ევროპის სახლში იყო ცენტრალურ მოედანზე, თავისუფლების მოედანზე და ბანერი იყო გადმოკიდებული აივნიდან, შესაბამისად მთელ მოედანზე ჩანდა დიდი 3 მეტრიანი ბანერი, აი ეს ფოტო. Da, noi am ajuns pe Belin, bine, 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 s-a făcut și Moxer Adamian, Australia, da? Da, Moxer Adamian, ne s-a escat. Imităm rom, dihața, se gada uria, tot o banelis, romet, dacă da bulie, o tabă suplepis, moedanze, ახლობის ნაცნობის მეგობრის ვიღაც ანუ ეს აბსოლუტ ქართულად გამოვითარდა მოვლენები ამოიცნეს კაცი და 94 წლის ეს ცხოვრობს ავსტრალიაში ძალიან დიდი ხანია და გაუგზავნეს ფოტო და უთხრეს ცეკვა თავისუფლების მოედანზე და მოგწერა იქიდან ნუ ტიროდი წველა მომავალ ფესტივალამდე ვიტირეთ ძალიან Rezo Kezeli televiziaში მუშაობდა, ტელევიზიაც ახალი გახსნილი არ ამ პერიოდში და ოპერატორი არ და იღებდა ძალიან რომ ამიტომაც წარედგების სცენა კასტინგების, დიქტორების, წამყვანების და ასე შემდეგ. და მაგრამ რა თქმა უნდა, ხეს მაგნუს ვერაუბრეთ, კი უკვე დავიხალეთ მაგნუსზე და ვერაუბრეთ, გვერდს თუ ლაპარაკობთ იმაზე, როგორ ჩადგა ფოტოგრაფიულ გამოსახულების თანამედროვეობის სამსახურში. ძალიან ყველაზე პატარა ნაწილი არის მაგნუს არ შეგეშინდეთ, მე თვითონ წუმეშია მაგნუმერმესკის, იმიტომ რომ განსხვავებულს ცხოვრობს მაგნუსთან ერთად პერმანენტული ეს რაზე რომანი გვაქვს გამოთავებული, მაგრამ ვერაუბრეთ, რომ ძალიან მართველი იყო ის, რაც მაგნუმმა დაიწყო, ის რაც მაგნუმის პირველმა ფოტო ფოტოგრაფებმა დაიწყეს, ვიცით ალბათ ყველა, მაგრამ მაინც ვთქვათ, რომ 1957 წელს რობერტ კაპა ამერიკაში ეპრესიული და რეცენზიული მომაში ნიუ-იორკის სახლ გახსნელ თანდრო ხონების მუზეუმში ისხდნენ, ნახშობდნენ და ძალიან დიდი შამპანიონის ბოთლი ჰქონდათ, რომელსაც მაგნუმი ჰქვია, დიდ. და ყველა კითხოს, რა თქმა მაგნუმი. იმიტომ რომ იარაღის გამო, იმიტომ რომ არა, რომ ძალიან დიდი შამპანიონის ბოთლი ერთად მაგიდაზე და ჭორდნენ იმაზე, რა უნდათ რომ გააკეთონ და ის რაც მოიფიქრეს და სვამდნენ შამპანიონს, ის რაც მოიფიქრეს იყო ეს, რომ მან ძალიან დაინტერესებდა მეორე მსოფლიო ომი, ახალი დამთავრებული, ანუ სრულიად ახალი იყო, ახალი სახე ჰქონდა მსოფლიოს და მათ თქვეს, შეთანხმდნენ, რომ
დავინაცი ვოთ სოფლიო თითოეულ ჩვენგან აირჩევს რეგიონი წავიდეს გადაეროს რომ ჩვენ ჩამოვიტანოთ და ფოტოგრაფიის გამოსახულების მეშვეობით ვაჩვენოთ სოფლიოს რა ხდება საუბარია 47 წელზე ანუ კომუნიკაციის ინფორმაციის გავრცელების გზები რომელიც ჩვენ დღეს მანიპულირებთ და მოდერირებთ აბსოლუტურად მაშინა არ არსებულია და ამ ფოტოების მეშვეობით ვაჩვენოთ მსოფლიოს რა არის დღეს მსოფლიოს შემდგომინდელი მსოფლიო რაც მოხდა იკითხეს მოდი გავერთიანდეთ გავერთიანდეთ რა დავარქვათ ჩვენ გაერთიანებას დაიწყეს ფიქრი კაპონ შეხედავთ ფიქრი რა დავარქვათ მაგნუმი კარგი შემპანიური იყო და დაარქვეს მაგნუმი და ეს განსაზღვრელი აღმოჩნდა მათი განსაზღვრელი აღმოჩნდა ის რაც მათ გააკეთეს სხვადასხვა გზა გაიარეს, იცით რომ რობერტ კაპა ძალიან ახალგაზრდა აფეთქდა ინდოჩინეთში ნაღმზე, იცით რომ ანრი კარტიე ბრესონმა 94 წლამდე, თვალმეში 94 წლამდე იცოცხლა და ძალიან ბევრი გააკეთა, მაგრამ გარდა იმისა, სპეციალურად არ ჩავდე აქ, ვთქვათ, კარტიე ბრესონის ის ძალიან ცნობილი ფოტოები, რომელიც თქვენი იცით რომ რობერტ მოგანდომეს ალბათ თავის დროზე, რომ დაინტერესებულიყავით ფოტოგრაფიით ფოტოგრაფიით, არამედ ჩავდე ისეთი ფოტოები, ცოტა, შეგეშინდეთ, რომლებიც აჩვენებენ იმას, რამდენად ისინი გულისცემას, თავიანთი თანამედროვეების გულისცემაზე, ერთ მაჯის სცემაზე, პულს ედოთ ხელი. მაგალითად, ეს არის ანრი კარტიე ბრესონის მიერ გადაღებული განძის ფოტო 1952 წელს, მის ყველგანდე რამდენიმე დღით ადრე, რომელიც ერთ ბოლო გამოსახულებაა. რობერტ კაპა ჰაიფა 1950 წელი ამ ახალი სახელმწიფო იქნება რობერტ კაპა ძალიან ინტენსიურად იღებდა არ ვერ გაგულებს და თან არ შემიძლია ეს ტრავზერ ექო არ გავაკეთო სულ მეგონი ორი კვირა რაც არ არის გასული ძალიან მომაღალზე საინტერესო დოკუმენტური ფილმი შემოგთავაზა ფრონტლაინ რობერტ კაპაზე რომელიც ასევე ფუნდამენტური ავტორია გასაოცარად რობერტ მანდო რობერტ ფრანგზე რომელიც ასევე ფუნდამენტური ავტორი არის მეოცე საუკუნის მეორე ნახევრის ფოტოგრაფიაში ახალ ხაზს, ახალ ესთეტიკას, ახალ ხედვას, ახალ დამოკიდებულებას ჩაუყრის ის საფუძველს ძალიან ცნობილი ფოტოსერით ნაშრომი, რომელსაც ამერიკელები ჰქვია და რომელიც 50-იანი წლების ამერიკას აჩვენებს განსხვავებულად ვიდრე ვთქვათ ამას იგივე მაგნუმის ფოტოგრაფები აკეთებდნენ რობერტ ფრანკი იქნება დარჩება ერთ-ერთ ყველაზე დიდ გავლენად გავლენის მქონე ფოტოგრაფად ზოგადად ფოტოგრაფიული გამოსახულების ისტორიაში აქაც ერთი ღერძი არსებობს თანამედროვეობას უყურებს რობერტ ფრანკი განსხვავება უბრალოდ დამოკიდებულებაში არის და გარებინო ბრანდი არ შეიძლება არ მიშნოთ ასე მნიშვნელოვანი ავტორი ასევე ამერიკელი ძალიან ბევრ რაღაცას ვახტები ვითხარით უკვე შეუძლებელი არის არ გადავახტე არ გვეყოფა არც ერთი ლექცია არც ორი ლექცია მაგრამ არ შეიძლება ეს ავტორები არ გამოვყოთ იმიტომ რომ თითოეულმა მათგანმა ვიღოთ რომ ყველა დოკუმენტურ ფოტოგრაფიაში არის ვიღაცა ერთმნიშვნელოვანი სტრიტ ფოტოგრაფის ასოცირებული ძახით ვიღაცა ნაკლებად მაგრამ ეს არის გავლენები ეს არის ახალი ხედვები თანამედროვეობაზე ეს არის ფოტოგრაფიული გამოსახულების თანამედროვეობის სამსახურში ჩაყენების ახალი მცდელობები ყოველჯერ ეს უაღრესად საინტერესო და წარმატებული დიანა არბუს არ შეიძლება ხო არ შეიძლება ვერაუბრი თქვენ თუმცა ინდენსური თქვენ ხო აქაც არის ამერიკაში ვართ ის განსხვავებული აბსოლუტურად განსხვავებული არის დიანა არბუსის ხედვა და მას ერთ ჩქარში საერთოდ მივიბარ ვერ გამიგეს ამ მეჩქარება და აი გადავახტით და გადავახტით ფოტოჟურნალისტიკის აფეთქებას უმეოცე საუკუნეში იმიტომ რომ ეს ალბათ ცალკე ლექციის თემა შეიძლება იყოს გადავახტით იმას თუ როგორ გახდა როგორ გადაიქცა ფოტოგრაფია როგორც ვიზუალური თხრობის ანუ რასაც ჩვენ დღეს ვეძახით visual story storytelling-ის ყველაზე მძლავრი არამატ როგორ გადაიქცა ფოტოგრაფია ადამიანის უფლებების დარღვევის დოკუმენტაციის ბრწყინვალე საშუალებად როგორ გადაიქცა ფოტოგრაფია ცვლილებების ხსნად გზის გამხსნელად და ასე შემდეგ ამ ყოველთვის გადავახტით
იმიტომ რომ ამბობს დრო და მოვედით 21 საუკუნეში, რომელიც ადამიანის საუკუნეში, რომელიც პირველი წლიდან დღემდე უაღრესად მნიშვნელოვანი პერიოდია და ბუნებრივი მედიუმის განვითარება, მედიუმი ან ფოტოგრაფიის განვითარების სპეციფიკამ და ყველა ცვლილებამ, რომელიც ამ განვითარებამ მოიტანა და ეს ცვლილებები შეეხო გამოსახულების შექმნას და რა თქმა უნდა მისი გავრცელების საშუალებას ეს ყველაფერი მოქმედებს თვითობრივად გამოსახულებასაც და ეს ყველაფერი აისახა სწორედ ამაზე აუცილებელ ხთის ჩვენ გვაყენებს როგორ ვალდებულების წინაშე რომ საკითხი სხვა კუთხით უნდა დავაყენოთ. Кетот кива 21 საუკუნის მეორე ათწლეულის შუაში, ამ ორი ნუ შუაში, თითქოს გავხსნით შუაში სხვა ვიზუალური პრაქტიკაში გავრცელებული პროცესები, პროცესები აუცილებელ ხდის ერთმანეთისგან განმასხვავებით. ფოტო და გამოსახულება. Მივედით ეს უკვე გავიარეთ ის ეტაპი, როდესაც შეიძლება ერთგვარი შეჯამება. Და მივედით იქ, მაგრამ ეს 7 წლის ჩვენ ჯერ ამაზე არ საუბრობთ. Ar să obrăbdit imaze romaniți, ca să etebe, ligan scoală, nu știu, romaniți se vopsi foto, fotografie, în galgeri, vitrogorță, sau rău dut, acum, optă de msmenelta, didinațiile hedeus, da gamu sa huleba. Gamu sa huleba, la un dat, titoul lui Cengani, mi-a fi prop titoul lui, mi-a apart, sargetot, pachetet, knit, sargetot. Odet, კიდევ უფრო სულ სხვა მიზნებით, ვიდრე რომ ფოტოგრაფია ამასაკეთებს. Და შესაბამისად გარდაუვალი ხდება ეს დაყოფა. ამ დაყოფას თუ არ გავაკეთებთ, ნუ ის შემთხვევაში თუ ვფიქრობთ ამ ყველაფერზე, რა თქმა უნდა, თუ ამაზე საერთოდ არ ვფიქრობთ, მაშინ ეს დაყოფას არ გააკეთებთ, ხო? მაგრამ თუ გვინდა დავფიქრდეთ და წარმოვიდგინოთ, რომ აქტიურად რევოლუციურ პერიოდში ვიწევს ცხოვრება, ეს არაფერი ვთქვათ, რომ ვიცხოვრთ, მაგრამ თქვენ უმრავლესობას, ვინც დღეს ამ დარბაზში ხართ, პირდაპირ შეხება გაქვთ, ეს თქვენი საქმე არის, თქვენი იარაღი არის, გამოსახულება თქვენი იარაღი არის, თქვენთვის ამ საკითხზე დაფიქრება უაღრესად მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ ეს გადიხსნით სხვა პერსპექტივებს, ძალიან მნიშვნელოვანი არის ამიტომ. Da, tu ვითვალისწინებთ იმას, რომ ფოტო ის რეპრეზენტაციის, წარმოსახვის დომინანტის საშუალება მე-20 საუკუნეში. Ეს არ ნიშნავს, რომ 21 საუკუნეში ფოტოგრაფიამ ამოწურა თავის თავი, იმიტომ გაუთავლეთ გვესმის ჩვენ საუბარი იმაზე, რომ ფოტოგრაფი დამთავრდა, რახო თავამდე აღარ იყიდება, რახო ფირები აღარ იყიდება, რომ დამთავრდა. Აბსოლუტურად მცარე არის დამოკიდებულება. იცვლება პროცესები, იცვლება ისეთი მოცემულობა იცვლება, მაგრამ არ შეიძლება დამთავრდეს, არ შეიძლება დამთავრდეს ხელოვნება. Არ შეიძლება დამთავრდეს, არ შეიძლება დამთავრდეს სამყაროს და ადამიანის შემეცნების საშუალება. ეს საშუალება წინბალი საშუალება არის ამისთვის. Ფოტოგრაფია ის არ შეიძლება დამთავრდეს. კამერა შეიძლება დამთავრდეს, ფირი შეიძლება დამთავრდეს. შემეცნების გზა, როგორც ესე იგი, ეს არ შეიძლება დამთავრდეს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ხრივ შვიდათ ვიცინოთ. სხვა მიზეზები შეიძლება გქონდეს, რომ ვიფორია ფოტოხანა, მაგრამ ამის გამო არ ვიფორიათ. Და ბუნებრივი ადამიანმა, ადამიანი აკეთებს ამას, ადამიანმა და გოლ ტექნოლოგიური პროგრესის საფუძველზე შეძლო და მოიგონა თვისობრივად ახალი ტექნოლოგია, რომელიც ქმნის ვირტუალურ ციფრულ გამოსახულებას ინსტრუმენტის მეშვეობით, ხო? პოლვირი ძალიან კარგი თუ შემთხვევით არ ვიცით, ძალიან კარგი საშუალება იქნება წავიდეთ, ნახოთ ვინ იყო, რა იყო, რა საინტერესო რაღაცებს ფიქრობდა, წერდა და დღემდე აკეთებს, კულტურის თეორეტიკოსი, ურბანისტი და ასე შემდეგ. და ძალიან საინტერესო რამდენი მომენტი ფორმულა არის მისი ავტორობით ცნობილი, რომ პირველი ვირტუალური გამოსახულება, რომელიც პირველ ვირტუალურ მენტალურ გამოსახულებად არის აღიარებული, წარმოიდგინეთ, რომ სიზმარე არის ფილმი. Და რომ ეს გამოსახულება მთელი კაცობრიობისთვის, ანუ ერთი, ანუ უკვე კაცობრიობის იმ ნაწილისთვის, რომელიც სიზმარს ხედავს, რა თქმა უნდა.
და თუ ვამბობთ იმას, რომ დღეს ჩვენ ვართ იმ ეპოქაში ვცხოვრობთ, როდესაც გამოსახულებას აქვს ამასე დიდი გზა გავლილი, ეს გზა შეიძლება ისეთ ფორმულაშიც მოვაქციოთ, რომ გზა, ანუ პირველი ვირტუალური მენტალური გამოსახულებიდან, ანუ სიზმრიდან, დღეს ადამიანი მივიდა ვირტუალურ ინსტრუმენტულ გამოსახულებამდე, რომელსაც თვითონ ქმნის ტექნოლოგიების მეშვეობით. ზოგადად ხედავთ შემთხვევით არ დავდეს ფოტო, ამიტომ დაგვეტეს ფოტო, რა ასევე ჩვენთან დამობლებული ასეთი ავტორია, რომელსაც ხშირად ვიხსენებთ და ვუყურებთ და ვხვდებით და ასე შემდეგ. პარადიგმების სერია გავიდა, ძალიან საინტერესო არის ის, რომ ამიტომ დაგვეტეს ერთ-ერთი იმ ფოტოგრაფთაგანია, რომელიც უარესად ქვეყნად თან დოკუმენტურად, მაგრამ დოკუმენტურ ფოტოგრაფიას მხატვრულად იყენებს და სინამდვილეში იყენებს დოკუმენტირებისთვის. არის უკანასკნელი, ანუ რაღაცა თავისი ბოლო პერიოდის ნამუშევრები მისი, არის სულ ყველა, დამოწყიდეთ, რომ სხვა არაფერი აღარ აინტერესებს უკვე, ერთი გამოსახულების შექმნის მცდელობა არის მისთვის ძალიან ბევრი დიდი რაოდენობის გამოსახულება. ეს ფოტოც შემთხვევით არ დადეს, სულ ახალი არის და ვინც ხოთ ისე დაგორიალობს ნეტში, ონლაინ დაგორიალობს, რომ ახალი რაღაცები იპოვოს, იცის მან, რომ ესაც პაოლო პელეგრინის ცნობილი იტალიელი ფოტოგრაფის მაგნუმის სააგენტოს ერთ-ერთი ისეთი ახალი ტალღის წამყვანი ფოტოგრაფი არის, პაოლო პელეგრინის ფოტო არის აბსოლუტურად დოკუმენტური, მაგრამ თან არა დოკუმენტური, გადაღებული აქვს ოპერაცია, ძალიან ისეთი იშვიათი პრაქტიკა არის, მაგრამ ანესთეზიის გარეშე მიმდინარე ოპერაცია ტვინზე, რომლის პრაქტიკოსიც არის ძალიან ცნობილი ნეიროქირურგი, ბრიტანელი ნეიროქირურგი. ეს ოპერაცია გაკეთებული არის ტირანაში, ალბანეთში, და პაოლო პელეგრინის სურვილი იყო დოკუმენტირება, მთელი სერია არის, მაგრამ ერთი და როგორც მაგალითი, იმიტომ რომ სერიალს თვისობრივად ახალი გამოსახულება არის თითქოს, იგი ეძებს ან რაღაც გარკვეულ ესთეტიკას პოულობს. ეძებს და პოულობს ძალიან დოკუმენტურ სიუჟეტში. Ну, როდესაც ვაპარაკობთ თანამედროვეობაზე, როდესაც ვაუბრობთ იმაზე, რომ ადამიანი მივიდა იქამდე, რომ გამოსახულება გახდა ვირტუალური, ინსტრუმენტალური, რომ უარესად დიდ ზეგავლენას ახდენს ჩვენზე გამოსახულების არა მხოლოდ შექმნის სისწრაფე, არამედ მისი გავრცელების სისწრაფე. როდესაც ვაპარაკობთ იმაზე, რომ დღეს ჩვენ უკვე საშუალება ვართ უნებლიეთაც კი უაგრესად მნიშვნელოვანი, მსოფლიო მნიშვნელობის, გლობალური მნიშვნელობის მოვლენების მოწმეები გავხდეთ, ერთი და თან დავაფიქსიროთ და თან გავავრცელოთ, ეს ამის მაგალითი არის, ეს ძალიან ცნობილი დიდი ბოდიში ცოტა სასტიკი არის გამოსახულება, მაგრამ სადამ ჰუსეინის სიკვდილით დასჯის სცენა არის. წინა გამოსახულებიდან გამომდინარე ასევე ჩვენ ვართ პერიოდში, სადაც ასე ვთქვათ მოყვარული ფოტოგრაფები არასდროს არ ყოფილა ისეთი დიდი შესაძლებლობები გახსნილი მოყვარული ფოტოგრაფებისათვის, როგორც ეს დღეს არის. გვერდზე ფოტოს ხედავთ, ისეთ ამას დვორჟაკის სერიიდან ერთ-ერთი ფოტო, სადაც რომელშიც დვორჟაკმა დადო გაერთიანა ინსტაგრამზე შეგროვებული ფოტოები, ანუ მოყვარულების ფოტოები, სადაც გამოსახულებას, როგორც ესეც უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს, რომ გამოსახულება გამოიყენება რაღაც მიზნით, და დვორჟაკის მიზანიც სწორედ ეს იყო, ძალიან საინტერესო, ძალიან თანამედროვე პროექტი იყო და არის კიდევაც. ამდე ესეთი პერიოდი, რომელიც როდესაც ჩვენ ყველა ისინი, ვინც პროფესიონალები ხართ ამ დარბაზში, ფოტოგრაფები და ჩვენ დანარჩენები, ვინც არ ვართ ფოტოგრაფები, მაგრამ შეგვიძლია თან ვიყოთ ფოტოგრაფები, ანუ ესეთი ამოუწურავი შესაძლებლობები, როგორც მიეცათ დღეს მოყვარულებს, იმიტომ რომ სადარესაც ჩემი ტელეფონი და თქვენ ძნობთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველას ტელეფონში ძალიან მაღალი ხარისხის
Ხლავა კამერები გვაქვს დამონტაჟებული და აღარ გჭირდება რეპლიკის წოდნა, ერთადერთი ვიცით რომ უნდა დავაჭიროთ კნოპკას და მიგონებიო და არჩიო რას იღებ, მაგრამ ამას წოდნა არ ჭირდება, ამას სხვა რაღაცა გაკეთებია ჩვენ შემთხვევაში. აი ესეთი პერიოდი, როდესაც ეგრეთ წოდებული ვულგარიზაცია მოხდა და ფოტოგრაფია, უფრო სწორედ ტექნიკა, გამოსახულების შექმნის შესაძლებლობა ხელმისაწვდომი გახდა, იყო მხოლოდ ერთი ისტორიაში, მაგრამ ისტორიას ასეთი პერიოდი ახსოვს და ეს იყო კოდაკის ახალი აპარატების და ფირების წარმოებაში ჩაშვების მომენტი, ეს არის 1998 წელი, როდესაც ჯორჯ ისტმანი, თვითონ ფოტოგრაფი, შემდეგ კოდაკის თვითონ ფირმის შემქმნელ, იგონებს ასეთ სისტემას. იცით ალბათ, რომ გამოგონებიდან მე-18 საუკუნის მეორე ნახევარში ფოტოგრაფიულ პრაქტიკას შეიძლება ცოდნა. შეუძლებელია აიღო კამერა და გადაიღო თუ არის, იმიტომ გაცილებით უფრო რთული არის პროცესი. შესაბამისად, მხოლოდ პროფესიონალებისთვის, მხოლოდ მათთვის, ვისაც ნასწავლი ჰქონდა ეს ტექნიკა, არის შესაძლებელი, არის შესაძლებელი ხელმისაწვდომი ეს პრაქტიკა. ისტმანის, ჯორჯ ისტმანის იდეა იყო, რომ ხელმისაწვდომი გაეხადა ეს პრაქტიკა ყველასთვის. Ანუ დაახლოებით იგივე, რაც დღეს ხდება და რაც სინამდვილეში ჩვენ ახლა ვცხოვრობთ. ჩვენთვის ყველასთვის ეს პრაქტიკა დღეს ხელმისაწვდომია, ისეთი ინსტრუმენტალური რაღაცნაირ წისვლა მოხდა, ხო? კოდაკი იგონებს ფილმს, კოდაკი იგონებს ახალი ტიპის კამერას და სლოგანად ხდის ასეთ რაღაცას. თქვენი საქმეა გადაიღოთ, მხოლოდ თქვენი საქმეა მხოლოდ გადაიღოთ. გამოგვიგზავნეთ აპარატი ჩვენ, დანარჩენს ჩვენ გავაკეთეთ. და იდეა იყო ასეთი, რომ ალბათ თქვენ ყველას გახსოვთ ჟეტავია. გადასაგდები, ერთჯერადი აპარატები რო იყო. აი პრინციპი იყო ეს, ჩახოული იყო ფილმი. დატომ მე გოგოები, მშვენიერი გოგოები, რომლებიც მერე უკვე პოსტერებზე გაჩნდა, და მოწოდებაც კი იყო, რომ არდაგებზე გაიყოლეთ კოდაკის კამერები, გადაიღეთ ყოველთვის, არაფერი აღარ იყო ისეთი რთული ამაში. ჩაქოული იყო ფილი, ნებისმიერ ადამიანს შეეძლო გადაღება, აღარ იყო საჭირო უკვე ცოდნა ამ გადაღების ტექნიკის. იგზავნებოდა აპარატი კოდაკის ქარხანაში, მჟღავნდებოდა, იბეჭდებოდა ყველაფერი და ახალი ჩადებული ფილით უგზავნიდნენ უკან ისევ მფლობელს, ახალ კამერას, ახალ აპარატს და აგრძელებდა ადამიანი გან. აი ეს იყო მაშინაც ისეთი დიდი ძვრა. ინტერეს იყო პირველი მომენტი, როდესაც ეს ახალი პრაქტიკა გასული იყო სულ 50 წელი და თითქმის ფოტოგრაფის გამოგონებ და უცხოდ ხელმისაწვდომი გახდა ყველასთვის აბსოლუტურად. დღეს გაცილებით სხვა მასშტაბის, მაგრამ ამ ტიპის პროცესებში ვართ, რომელიც სხვა მასშტაბი არის მონები, უფრო შემდეგ. ამბობთ იმას, რომ რა თქმა უნდა, ციფრული გამოსახულება ისეთ ფოტოგრაფიად რეპროდუქტირებადი არის, ხო, ისედაც და ციფრული გამოსახულება, ციფრული ტექნოლოგია ამას კიდევ აგებს, ბუნებრივია. და საჭირო არის ისიც გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ ეხლა ვიწევს ცხოვრება, მუშაობა, გადაღება იმ პერიოდში, სადაც დაუთვლელი რაოდენობის გამოსახულება იქნება. ეს არის ბევრი, ან ძალიან ბევრი. ეს არის დაუთვლელი რაოდენობის გამოსახულება. ერთის მხრივ არასდროს იმდენი გამოსახულება არ შექმნილა, როგორც დღეს, და ამას შესაძლებელს ხდის ციფრული ტექნოლოგია. და მეორე ძალიან საინტერესო, რომ არასდროს იმდენი გამოსახულება არ წაშლილა, როგორც ჩვენ ამას დღეს ვაკეთებთ. ვერძე ხედავთ ფოტოს, ასევე ანტონ დაგატას ერთ-ერთი პარადიგმა არის, თუ ვლაპარაკობთ რაოდენობაზე, მხოლოდ აი ეს ერთი ამერთ გამოსახულებაში შიგნით თუ არ მეშლება 7000 ფოტო არ. არ მეორდება თან ბუნებრივია ფოტო. Здравствуйте, Сашна, который дам идея. Я сука, когда физ... Макрам, сайн интересу фото, а ремитору. Казань, нечто новое, не агара.
Amogul Gaddafi-s ცხედარი არ ამეთ ტელეფონი, რომელსაც ცხედავთ ყველა მარჯვენა კუთხეში, რომელიც იღებს ამას, ეს არის ვინიციუს ვინ ადამიანი, რომელიც ცხედართან გას, რომელიც აფიქსირებს ამ ყველაფერს და სინამდვილეში ჩვენ ასეთი დიდი მოვლენების ფოტოები და ამას ხუთშორის უდიდესი გამოცემები ყველაზე პრეტენზიული ოლდურ გაზეთები, ჟურნალები, რომლებიც ფოტოგრაფიის ხარისხზე უაღრესად ზრუნავენ, ისინიც კი იყენებდნენ მოყვარულების მიერ გადაღებულ გამოსახულებას. ეს ჯერ კიდევ 2004 წელს მოხდა ამ პრეცედენტის შედეგად, როდესაც ცუნამის ფოტოები და ვიდეოები გავრცელდა აბსოლუტურად ისეთ პროფესიულ მედია ქსელში, ასე ვთქვა. Da, გვესაკითხეთ ულაპარაკოთ იმაზე, რომ დაუთხრელი, უთვალავი რაოდენობის გამოსახულებას ვქმნით და ვამბობთ იმასაც, რომ ასევე ძალიან დიდი რაოდენობით შეით ვანადგურებთ, ძალიან თავისუფლად ვანადგურებთ ციფრულ კონტექსტში ვანადგურებთ გამოსახულებას. Geba ასევე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. აქაც მივედით უკვე გამიგვიგებით. ეს საკითხები არ იდგა კიდევ 5, 6, 7 წლის წინ. ამას სიმწვავე არ ქონდა, დღეს გაჩნდა სიმწვავე. ჩვენ გამოსახულებას, ციფრულ გამოსახულებას, რომელსაც ვქმნით, აკუმულირებას ვუკეთებთ ასევე ინსტრუმენტებზე, ხო, დისკებზე, მიჩესტერებზე და ასე შემდეგ. და ჩვენ ჯერ არ ვიცით შენახვის, კონსერვაციის ეს მეთოდი რამდენად გამძლეა. არ ვიცით რა შეიძლება დადგეს როგორც რეალობა ჩვენ წინ იმ შემთხვევაში, თუ კონსერვაციის ეს მეთოდები ერთ დღეს აღარ იმუშავებს. და ესეც ალბათ მეფიქრობ დევით თქვენთანგანისთვის ყველაფერი გზარი, როდესაც ვინჩესტერი ფეთქდება, კომპიუტერი ფეთქდება და ძალიან მნიშვნელოვან საკითხთან მივიდივართ, როდესაც ვლაპარაკობთ თანამედროვე, ჩვენ თანამედროვეობაში ფოტოგრაფიული გამოსახულების სპეციფიკაზე, რომელსაც განსაზღვრავს ერთი ბუნებრივია თანამედროვეობა, მეორე თანამედროვეობა იმ კუთხით, სადაც ტექნოლოგია ვითარდება. ვამბობთ, რომ დიდი რაოდენობის ეს ვქმნით, დიდ რაოდენობას ვქმნით, დიდ რაოდენობას ვანადგურებთ. ვინახავთ ისე, რომ არ ვართ დარწმუნებული, რომდენდე გავყვება შენახული გამოსახულება. და ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ ერთი ფაქტორი, ასევე ტექნოლოგია, რომელიც გამოსახულებით მანიპულირების შესაძლებლობას გვაძლევს. მარტივად ფოტოშოპი რო დავარქოთ, ხომ? გამოსახულება გახდა მანიპულირებადი, რითაც დადგა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, მე ვფიქრობ, რომელიც დროსთან ერთად კიდევ უფრო და უფრო გამძაფრდება. და ეს არის მანიპულირების შესაძლებლობის პირობებში, რამდენად სანდო შეიძლება იყოს ინფორმაცია. მაშინ როდესაც ინფორმაციის ერთ-ერთი პირველი განსაზღვრული კრიტერიუმი არის მისი სანდოობა. დღეს თუ გავითვალისწინებთ, რომ თანამედროვეობაში ინფორმაციის გავრცელების უმნიშვნელოვანესი კომპონენტი სწორედ გამოსახულება არის და ამას ვხსნი მეორე ფონე დასავლური პრესის 70% დღეს არის გამოსახულება. ნელ-ნელა იზრდება პროცენტული შემცველობა გაზეთებში, ჟურნალებში, ფოტოს გამოსახულების და დღეს უკვე მისული არის 70%-ამდე. დგება საკითხი, როგორც ვთქვით, ინფორმაციის სანდოობის. მაგალითად, ერთ-ერთი ფოტო, რომელიც ძალიან ასევე ესეთი თანამედროვეობის მნიშვნელოვან მოვლენას ასახავს, ეს არის ბენ ლადენის განადგურების ოპერაცია, ზადევნებს თვალს რეალ ტაიმში პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების იმდროინდელი პრეზიდენტი ბარაკ ობამა და მისი გუნდი. და ძალიან საინტერესო დეტალია, რომელიც არ გვეცოდინება ეს, რომ არ გახმოვანებულიყო, ვინაიდან სამუშაო ოთახია, ვინაიდან სამუშაო პროცესი არის, მაგიდაზე იდო დოკუმენტები, რომელიც არ უნდა გასაჯეროებულიყო. ამიტომ ამ ფოტოს დამუშავებისთვის, რომელიც ოფიციალური ფოტო და ოფიციალური ფოტოც გამოვიდა გასაჯაროდ და შემდეგ, ამ ოფიციალურ ფოტოში ფოტოშოპით
იქნა აი ეს რასაც გვხედავთ რაღაცა თითქოს ნახატებს ხო ეს ყველაფერი არის ანუ ის დოკუმენტები რომელიც სამუშაო მაგიდაზე იდო და რომელიც მე უბრალოდ დააფოტოშოპეს მარტივად მარტო იმიტომ რომ ნუ არის საიდუმლო დოკუმენტები და არ ქონდათ გასაჯაროების ანუ ოფიციალურ ფოტოზე არ ვაპარებ ოფიციალურად ოფიციალურ ფოტოზე ოფიციალური ფოტოშოპი იყარეს თუმცა ქონდათ ამის მიზეზი და ბუნებრივია აქედან გავდივარ თუ მე თუ ინფორმაციის სამუდაობა ხდება კითხვის ნიშნის ქვეშ მე დგება უკვე საკითხი ზოგადად ისეთი სამყაროსადმი დამოკიდებულების და თანამედროვეობისადმი დამოკიდებულების საკითხიც იმიტომ ეს დამოკიდებულება იცვლება და ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ გავიხსენოთ რომ აი ძველი კარგად ნაცნობი ფოტოგრაფია რა თქმა უნდა, პირველ რიგში არის სამყაროს შემეცნების და სამყაროს და ადამიანის შემეცნების ძნელი გზა. Ამის გულში ერთი კითხვა და ოფიციალურ ფოტოზე იმდენ ხომის ფოტოშოპი რო მე ვეთქვა რომ რამე ფოტოშოპიაო Albat, ეს ფოტო თუნდა ვიცოდეთ რა ფოტო არის, ძალიან მნიშვნელოვანი ფოტო, ანუ პირველი ფოტო, რომელსაც გამოყენებული იყო ფოტოშოპი და ეს არის ტომის კნოლიუმის გამოიგონა როჟისელ, თვითონ ფოტოშოპი, მისი მეუღლე ისრულებდნენ ბოროპოლასზე და ეს არის პირველი გამოსახულება, რომელიც მან გამოიყენა თვითონ ფოტოშოპის შექმნა გამოიყენა 1998 წელია. მე ძალიან ცნობილი რამდენიმე ფოტოშოპერი, რომელიც ცნობილები არიან, ვიცი რომ ფოტოშოპი იყო გამოყენებული არა და მაგრამ დაეს ფოტო რომელზეც ხალხად მეცინება, ხო? Ну, მეცინება და ნუ აბა ნუ რა თქმა უნდა манипуლირებული არის, ხო? წარმოიდგინოთ, რომ National Geographic, რომელიც არის სამყარო ჟურნალი, ითვლება რომ ფოტო ჟურნალიც კი არის, უდედა დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ფოტოგრაფის გამოსახულების ხარის წლის ფოტოთაც კი აღიარეს ეს აბსოლუტურად ტრუკირებული ფოტო, სადაც ნუ მეთონ ზვიგენი მისდევს ამ დროს ბუნებრივი არის მანიპულირება და მაგდაც კიდევ ერთი მაგალითი ასეთი პრავდა პრესაში სტატია დაიბეჭდა პარიზის შემოგზაზე პერიფერიზე გადატვირთული მოძრაობის შესახებ და ილუსტრაციისთვის გასათხოვ გამოიყენა ფოტო სადაც ვერ მანქანა და უბრალოდ ერთი მანქანა რაღაც საპირისპირო მხარეს მოძრაობს ეს დადგმულია თუ და ფოტოშოპი ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ მოსკოვში ზუსტად ასე ცხოვრებაში მოხდა პოლიცია მილიციონერმა რუსმა ითხოვა წოლი და ზარდი ფოტით ვიდეოდა და მოხდნენ და თან უღებდნენ ვიდეოს და გავდნენ სამსახურში არ ფოტოშოპი გამოიყენებინა ალერში სასაურს ზუ ის ისე გულაობდა ეს არის და ფოტოშოპი რამოდენი რამოდენიმე საათი ცენტრალური ისოა დისკუსია ხაზი ну, арне договорилась, что потом перцовый перцовый дилозус гавсат, холод, да, такая интерпретация არის, когда ещё вот любимый არის, такой документ, но эти реалоба, ведь албат, что рандомные фотографы их мкопно да реальный дроши, реальный индинари მოვლენები შეიძლება განსხვავებულად გადაიყოს და სწორედ აქ ვეხლებით უკვე ეს ინტერპრეტაციის საკითხს. მე ოცე საუკუნე ვთქვათ, რომ შექმნა ერთგვარი მეხსიერება ფოტოგრაფიული, თუმცა ისიც უნდა ვაღიაროთ, რომ ფაქტობრივად ვაღიაროთ კიდევაც, რომ ეს პერიოდი რაღაცნაირად დამთავრდა და ეხლა უკვე მაგალითად ბევრი რამ გვაქვს წარმოსადგენი, ისიც კი თუ როგორ
როგორ შევინახავთ ჩვენ აი იმ უთვალო გამოსახულებას, რომელსაც დღეს ვქნით, რა ფორმით შევინახავთ და შევძლებთ თუ არა ამის შენახვას, რა ხანგრძლივობა ექნება ამ ვირტუალურ მეხსიერებას, ესეთი. Da, კიდე ძალიან საინტერესო არის, თქვათ, რა შეიძლება გავდეს, ახალ გამოფთრებულ ესეთი ფოტო ალბომი ძალიან მნიშვნელოვანი იყო, არა მარტო იმიტომ, რომ იქ თავს იყრიდა ფოტოების რაღაცა ნაწილი და ყველა ოჯახი თავის ასაკეთებდა, არამედ ეს იყო მეხსიერების ესეთი გარკვეული ყუთი იყო, ხო, ძალიან სერიოზული და არც შემთხვევით ის არ ხდება, რომ ახლა სწორედ ახლა აი ამ ციფრული და ვირტუალური გამოსახულების ერთგვარი აფეთქების პერიოდში და ვუბრუნდებით, სულ უფრო და უფრო ვუბრუნდებით სწორედ საოჯახო ალბომებში და სულ ფოტოებს. Და იცით, ალბათ ეს მოდაც კი არის ახლა, ძალიან ცეკვი ტენდენცია არის ამ ფოტოების გამოყენების. რასაც ფრანგები, ინგლისელები ეძახიან ვერბაქიულა, ესეთი ზუსტი განსაზღვრება მისი არ არსებობს, მაგრამ ჩვენ რომ ვთქვათ რა არის ეს არის ფოტო, რომელიც წინამდვილეში მოყვარულების მიერ არის გადაღებული, ერთი. მეორე არის დაგროვილი საოჯახო ალბომებში. სწორედ ესეთი მასალა ამოდის ახლა სულ უფრო და უფრო. ასე ვიცით, ერთგვარი პარადოქსი, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს არის ცდელობა სწორედ ამ ციფრულ გამოსახულებასთან. აი, რაღაცა აი მეხსიერების საკითხით გება ძალიან მნიშვნელოვნად. აი ამ ფოტოგრაფიაში, რომელიც არის მარტივი, რომელიც თვითონ თქვენგანს სახლში, თქვენ მშობლებს, თქვენ წინაპრებს, თქვენ წინ, ვინც დააგროვა ეს მეხსიერება ფოტოების მეშვეობით, ეს გვეხმარება, მე ვფიქრობ, რამდენად დაცულობას ზრდის, მე მგონი, ჩვენ წარმოდგენაში მისი, რომ ის, რაც დღეს კეთდება და ჩვენ არ ვიცით ამას რა ფორმით შევინახავთ და შევძლებთ თუ არა 50 წლის მერე, 60, 100, რაც ნახეთ ჩვენ 19 საუკუნეში, 100 წელზე მეტი არის გასული, ხო? 120, 130 წელი არის გასული ფოტოები, ეს ფოტოები ფიზიკურად არსებობს. აქ ციფრული ვარიანტები გვაქვს ჩვენ, მაგრამ ფიზიკურად არსებობს რუსთავის 7 ნომერში დებს არქივში. აი ეს ერა დამთავრებული არის ეს ფოტოს ფიზიკური არსებობის. მე ვფიქრობ, აი ეს ახალი ტენდენცია სწორედ ესეც არის. დაუბრუნდე ფოტოგრაფიას თავის ფიზიკური არსებობის ფორმაში. Да, ძალიან საინტერესო, პირადად ჩემთვის ძალიან საინტერესო სტრატეგიის ზღვარამდე მივდივართ, თუ ამბობთ იმას, რომ საშიშროება არსებობს, ისე რომ ერთი დიდი ბადამის პირობებში არის ტრილიონობით გამოსახულება, შეიძლება უბრალოდ გაქრეს და რაღაც მომენტში სწორედ ფანტასტიკური კოშმარის რაღაცა ტრილერის სცენარი შეიძლება იყოს, რომ კაცობრიობა შეიძლება რაღაცნაირი ამ ტიპის მეხსიერების გარეშე დარჩეს, ხო? მოგვიდეთ იგივე პოლ ვირილი, რომელიც ვახსენეთ, გამბობდა, რომ პირველი ვირტუალური გამოსახულება სიზმარია, პირველი ვირტუალური მენტალური გამოსახულება არის სიზმარი. ის მაგალითად ერთ-ერთ თავის თეორიაში ავითარებს ასეთ აზრს, რომ სწორედ ის ტექნოლოგია, რომელიც უბრალოდ აჩქარებაზე და აქსელერაციაზე არის საუბარი, იმიტომ რომ იგი სწორედ ამ სიჩქარის ლოგიკის ავტორატაც არის აღიარებული, პოლვირილი ეს ამბობს, რომ თანამედროვე ტექნოლოგიები, რომლებმაც ჩვენი ცხოვრების და საზოგადოების ესეთი აჩქარებული ტემპით არსებობა გამოიწვის, სწორედ ეს ტექნოლოგიები მოგვიღებს ბოლოს. ეს არის რაღაც ერთგვარი გადაძახილი არის აქ იმ აზრის შორის, რომელიც ვცადეთ განვითარდეს, რომელიც ისედაც ვითარდება, იმიტომ რომ ეს ფიქრის და გასჯის საგანი გახდა, ხარ შეიძლება რომ გამოსახულება ფორმით, რა ფორმითაც დღეს არსებობს, რა ფორმითაც ჩვენ მას დღეს ვქმნით და ვავრცელებთ და გამოსახულება, რომელიც შესაბამისი არის ჩვენი თანამედროვეობის, ხარ შეიძლება რომ უბრალოდ გაქრეს. Да, იმისთვის რაღაცნაირად მაინც გამოსახულებით დავასრულოთ, ნახოთ როგორ
შეიძლება იცვლებოდეს ეს გამოსახულება ასევე თანამედროვეობის ზეგავლენ რამდენიმე მაგალითი მოგიგროვეთ ჩემთვის ძალიან საინტერესო მე ვფიქრობ თქვენთვისაც ინსპირაციის წყარო თავისუფლად შეიძლება გახდეს როგორ ძალიან ცნობილი ძალიან კლასიკური ძალიან ჩამოყალიბებული კაფეოც ჩამოყალიბებული ფოტოგრაფიული ხელწერის ფოტოგრაფები როგორ მიდიან ექსპერიმენტებზე, როგორ ქმნიან თვისობრივად ახალ გამოსახულებას, რომელიც მათთვის პირდაპირ კავშირში არის იმ თანამედროვეობასთან, რომელსაც ეს გამოსახულება ასახავს. Მაგალითად, ტომას, რასაც თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ, ეს არის ტომას ვან პუტრევი, ახალგაზრდა ცნობილი, ძალიან საინტერესო ავტორი, დიდი სააგენტო სევენის ფოტოგრაფია, დოკუმენტური ფოტოგრაფია, მაგრამ არის ერთ-ერთი იმათაგან, ვინც ძალიან თამამად ნიდის ექსპერიმენტებს. ეს არის მაგალითად ფოტოების სერია, რომელიც გადაღებული არის ნიუ-იორკში და რომელიც იყო სხვათშორის ედვარდ რეაქცია ნიუ-იორკის პოლიციის ახალ პროექტზე, რომელიც მიზნად ისახავდა ინფრაწითელ გამოსხივების მქონე აპარატების დანერგვას ადამიანების სკანირებისთვის. რაც გიჟურ მასშტაბზე იყო ლაპარაკი, ათასობით კამერის მონტაჟი უნდოდათ და ძალიან დიდი დებატები მოყვა მაშინ ამ პროექტს და ადამიანის უფლებების დამცველები წინააღმდეგი წავიდნენ. იმდროინდელი პროექტი არის, სწორედ ამ ტიპის აპარატით არის გადაღებული ეს გამოსახულება და სხვათშორის საინტერესო არის ის, რომ ნიუ-იორკის პოლიციამ უარი თქვა მერე ამ პროექტზე. იმხელა დებატები მოყვა. ესეც იგივე პროექტია. Კიდევ მეორე პროექტი სხვათშორის ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო იმიტომ, რომ აი ერთ გამოსახულებას რომ ხედავთ, დისტარბი არის ეს ძალიან საინტერესო ფოტოგრაფიული პროექტი. ფრანგების ჩვენი სტუმრები იყვნენ 2015-ში, ფრონტლაინ ჩვენი, რა თქმა უნდა, ერთგული პარტნიორი იყო მაშინაც დავიდა ერთი გამოსახულება დარჩა აქ, მეორე მათი რო წავიდნენ დავიტოვეს კიდევ ხუთროც რომ დავიდეთ და თქვენს გაგართ ქალაქში, ან იდეა არის რომ ქალაქში საბჭოთ მოულოდნელ ადგილებში უფრო ეს დიდი ფორმატის ძალიან გამოსახულება, რაც აუცილებლად მოყვება ისტორია და იდეა არის რომ დაინტერესოს ადამიანი, მოუყვეს ის ისტორია, რომელიც არის შორს, რომელიც არის მიუწვდომელი და რომელიც აი ესეთი დიდი ფორმატის ფოტოს მეშვეობით მოდის ქალაქში და ესეთი წინ ხვდება ერთ დღეს კედელზე. ერთ-ერთი გამოსახულება, რომელიც დაგვიტოვა, სხვათშორის დისტარბის ჯგუფმა, რომელიც დაგვიტოვა, იყო ეს ტომას ვან პუტრევი, რომელიც ნესელიძეზე გავაკარით, მეორე დღეს ჩამოხიეს მართალია, მაგრამ არავის ეს ჩადებული არის პროექტში. Da, ეს არის ასევე ძალიან საინტერესო პროექტი, რომელიც დრონის მეშვეობით გადაიღო ვან პუტრევმა და ამასაც საოცარი ისტორია ჰქონდა. უკან, უბრალოდ ინსპირაციის წყაროთ, უპილოტო დაბომბვა მოხდა, მომიტევით, აღარ მახსოვს, თუ არ მეშლება ერაყში, და რაღაცნაირად გამოიკვეთა მაშინ შვიდი წლის ბიჭის ისტორია, რომელმაც ერთადერთი, ვინც ყავდა ოჯახში, დედა იყო და დედა დაიღუპა მაშინ ამ დაბომბვის დროს და ტომას ვან პუტრევმა სწორედ ამიტო დაიწყო, ყოველთვის ამერიკაში დაიწყო მოგზაურობა და იმ შეკრებების გადაღება დრონის მეშვეობით, რომელიც ხშირ შემთხვევაში ხდება ამერიკელების მიერ ეს საეჭვო ტერორისტული თავშეყრების საფუძველი ხდება იმისთვის, რომ დაიბომბოს ადგილები იმის მიზეზით, რომ პოტენციურად შეიძლება ტერორისტების თავშეყრის ადგილები იყოს. ასეთი დაბომბვის დროს არის ის ქალი დაღუპული, რომლის შვილიც აიმერე რაღაცნაირად ისტორიად დარჩა და რომელიც ამბობდა მერე, რომ მეზიზღება ცისფერი ცაო, პროექტს თქვა Blue Sky, ლურჯი ცა, ცისფერი ლურჯი ცა, მეზიზღება ლურჯი ცა, იმიტომ რომ
droni, luci, azi piloto, dam bombelebi, luci, caci, hubrian amici, verde, prin amici, luci, caci, verde, mulțumesc, verde, caci, verde, mi-i spus, prin amici, ucata, bombon, rotai, caci, verde. Da, mi-i spus, smatri, speri, hubriani, ceau, nu știu, trapte, tam, guli, same, ciocabeli, istoria, e oda. Se tiu, absolut, tanamedrom, brațar, ce un tanamedrom, vesca, o tabă, rafnari, cigini, teroristul, rahat să s-ați pristan, romăsiți, samsu harut, zamian beuri, sunet, dănășalul, adamiani, etc. Te Thomas Juan Trevis AES proiecte robot githarit Americași mozaura de specialura digerulă în situație sădăția adamianebis șejgupeba xdeboda kho mesalis korcilebi esalis dasatvaroba esi qolnu zina fotoze nakhet tamashobe nakhagazdebi esalis tsikhes kho tsikhes tsikhes gadaqeli es tagadaradis Codul Snobel a avut idee de Thomas Dujac, este un proiect iron, se spune talibani, rata este un proiect iron, este un rom, acat, tot ce este idihnis proiect, e farmește vorbirea ta, surța, camuvida, colecția ipova, fotografma, apaneci, fotoatelieși, aripova, cei din am, mihida mașină, fotografma, mihida, da, un fotoabsta, dar ne-a s-a interesat, e surța, e tot mai tristin, dar este posibil să este pierdut ironii magali, ți se tot zleba, cam o sahuleba, cam o irena. Dar nu știu, dar e film triana, ce n-am mai nu știu, supra gamra de buliari, ce n-am stelu bebi, are mai tot șef, pentru că am sahuleba, ne dar se buli. Dar scuși și gam o sahuleba, gam o irena, inistui srom, arătări, aha, gam o sahuleba, unde vine. Ese არის ასევე დროჟაკის არის ინსტაგრამის პროექტი, რომელიც ახსენე, რომელიც გამოიცა რამდენიმე ტომის მეშვეობით. Თლიანად ეს არის ინსტაგრამიდან ამოღებული ფოტოების კოლექცია, თემატურად დაწყობილი, ძალიან საინტერესო, მაგრამ რომის ვაფი ფოტო, რომელიც ნახეთ ეს ლურჯი ფოტო, რომელიც სოლარიუმში გადაღებული ფოტოები გამოიცდას აჭრელებული არის ინსტაგრამის რაღაც ჯიური ფოტოები სოლარიუმში გადაღებული. Pentru că atâtea bănușe pirata, atâtea si, mi se pare, ce s-a întâmplat, este o bună de tise, care de sus poate fi experiment, romelica, Antoine de Gatasio, nahet manande, ramele negamu sa coleba, a când si giveze, este o bună, ma vede da, cu tot și hedat, nu ți l-am dat, ramdenet, garceva, diamagram, mi se pare, Rame გადაღებული ტრის ფოტოები, ასე 10000 დოლარი ფოტო განსხვავებული, მაგრამ ხნის ერთ გამოსახულებას აქაც იგივე. ეს უკვე რაღაც ჯონ მოდურად მოჩვენება იმის ფონზე, მაგრამ ჩვენი პროექტის ნაწილი იყო. Და ეს იყო პირველი მცდელობები, როდესაც ანტონ დაგატამ დაიწყო ესეთ რაღაც განსხვავებული გამოსახულების ერთად დალაგება. Потокеста на цигнигаму ушва, ромесец куя фронтлайни, асе фронтлайни шивартту, фронтлайни куя да имис на цигнија јес, ес манамде гакете були цигнија, магалитет, чуем роце гамовеци, дорията с хутмети, с болос гамовеци цигни, да, джерки де в машина, автори арихенебда ангаму сахулеба саем формит. Dar atunci ne-a zis, dar în mare multe, sunt lebăda, am ți-am uita, am vrea să ne ierte de la gheba, să miznit, am putut să-i să ierte obliobam, ierte gamul să acolo pe șecnes. Are avis ideea, că am să acolo bise ierte de dadeva, am miznit, am ierte de dadeva, spiznit. Mizania are avis ierte gamul să acolo pe șecnes. Eseți Margaritat Gzebi, în Sacartolul și Gadele Buliaris, nu stau de anul dat, nu scăm imau Gzaze,
და ძალიან თუჩი ძალიან ამისი ეფექტური სანახაობარი ნოემბერში ქონდა პარიში გამოფენა მხოლოდ ესე ამ ტიპის ფოტო ნამუშევრები ეს აღარ არის ფოტო სადაც ნამუშევრები გამოიფინა ძალიან დიდი ფორმატებია სადაც ეს 2-3-ზე და მე მაგალითად რომ მეგონა რომ ეს ძალიან პატარა არის ეს გამოსახულება და თვითონ გამოსახულება გამოდის ნუ სადღაც ალბათ ეს 7 სანტიმეტრი მე უკვე ნახეთ კიდევ ახალი და ეს ახალი ნაბიჯი იყო სადაც ნუ გამოსახულება არის თვითონ ეს თვითონ შიდა სხვა სერიები გაკეთებული 1 სანტიმეტრამდე დაბალი ანუ ერთ როგორც ფოტოს როგორც ასე უკვე მნიშვნელობა აღარ აქვს აქ მივდივართ იმასთან სადაც ის და თვისობრივად ახალი გამოსახულების შექმნისკენ უბიძგებს არსებული ტექნოლოგიები დღეს მე ფოტოგრაფებს რომელსაც უნდათ დაფიქრებოდა და უნდათ აი ეს ექსპერიმენტები აქაც იგივე სახეობები ლინკი დავდები ბრძან საინტერესო თემას ამ ბუტრელის ბოლო პროექტი არის რომელიც სირიელ მიგრანტებს აქვს გაკეთებული ძალიან საინტერესო თავიცი შეფუთ თორობის ჩვენებას მაგრამ იდეა არის ის რომ კომბინირებული აქვს ვიდეო გამოსახულება და ვიდეო გამოსახულებას არის დადებული ინსტაგრამიდან ამოღებული ფოტოები ძალიან საინტერესო არის და ეს ბოლო ეს ხუთი სამ ვიდეო აა ლინზე სწორედ დავაყენე ხან გიმოთ აი ესე იყო გამოფენილი 6 წიგნი მე მგონია რომ ჩვენ გავაკეთეთ მარტო ესეც ამისთვის რომ ჩვენი ყველაზე ასე თქო კლასიკური იყო იმიტომ რომ ეს წიგნიც აღარ არის რაც გავაკეთეთ ასე თელდი კომბინირებული გამოსახულებები სხვა დანარჩენი 5 კიდევ უფრო რაღაცა კიდევ უფრო ექსპერიმენტული არის აქ ცოტა დიდი არის გამოსახულება აი ამაში უკვე სულ მარტო სანტიმეტრებზე არის საუბარი აი აქაც თითო სანტიმეტრი არის და ვარესაც საინტერესო არის სინამდვილეში შეიძლება საინტერესო არის ან რაც ზღვართან მისული გამოსახულება რომელიც კარგავს ანუ ახალ ფუნქციას იძენს ეს არის ყველა საინტერესო პროექტი კონდა რა ხან გინდა დრინკი ანუ გადავლებული აქვს ვიდეო რასაც ხედავთ ეს არის მიგრანტების თავშეყრის ცხოვრების ადგილები და ისეთი როგორც ისინი არიან და პარალელურად ფოტო რომელსაც ხედავთ ეს არის ინსტაგრამზე დამთავრებული ფოტო რომელიც მიგრანტები ათავშეყრის ანუ იდეა არის ეს განსვლა მატერიალობასა და გამოსახულების რეალობას შორის რომელსაც ისინი ირჩევენ იმისთვის რომ არის ძალიან უდიდესი ცეცხლში Gracias.